მოგესალმებით მწარე პოდკასტი. დღეს ცოტა განსხვავებული და აღმოსავლური, უფრო აღმოსავლური თემით გიბრუნდებით, ვიდრე кайხანი ვიწერდით პოდკასტებს. ბოლო პერიოდში მქონდა იქ ახლო აღმოსავლეთის ისტორია, მქონდა ევროპა ასე შემდეგ, მაგრამ შორეულ აღმოსავლეთს, რასაც ჩვენ უწოდებთ ამ შემთხვევაში, ეს არის იაპონია, ჩინეთი, კორეა და ასე შემდეგ. კარგი ხანია აღარ ჩაგვიწერია ეპიზოდი, თუმცა ბევრი ითხოვდა რომ იაპონიის ისტორიაზე იქნებ ჩაწეროთ პოდკასტი, განსაკუთრებით აი მეიჯის რესტავრაციის პერიოდზეო, ასე რომ გადავწყვიტეთ რომ დღეს ეს თემა აგვერჩია და ჩაგვეწერა. ჩემი სტუმარი არის ჯაბა მესხიშვილი, ილიას უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, რომელიც იკვლევს იაპონიის ახალ ისტორიას. მოგესალმები ჯაბა და მიხარია რომ გვეწვიე მწარე პოდკასტში. დიდი მადლობა ნიკა, შენ ძალიან საინტერესო პოდკასტში მოწვევისთვის. და დღეს ვეცდები თქვენი მსმენელის ინტერესი გარკვეულწილად მაინც დავაკმაყოფილო. ну майс дроши албат შეზღუდულები ვქნით, არ ვიცი როგორ გაქვთ დროის ქრონოლოგიაზე. ხო, საერთოდ ჩემთან არ არის დროის ფაქტორი, ну, საკმაოდ დიდი ეპიზოდებია, ალბათ შეიძლება მაგრამ საათიანის მინახავს. კი, კი, ვცდილობ ხოლმე რომ ну 1 საათი მინიმუმ ყოველ შემთხვევაში ასე დიდი თემებს დავუთმოთ, მაგრამ როდესაც არის საშუალება ზოგჯერ გაგვიგზელებია კიდევაც რა, ასე რომ არ არის შეზღუდვა ფრევ, потому что ჩემთან ხო არ არის საეთერო დრო რაღაცა კონკრეტული გამოყო. ყოფილი მე ვაკონტროლებ ამას, ასე რომ არ არის პრობლემა, ეგ თუ გაგვიგრძელდება რამე. ესე იგი, იაპონიის ისტორია საერთოდ ჩვენთვის საქართველოში არა მარტო იაპონიის, ჩინეთის, კორეის, თუნდაც სამხრეთ აღმოსავლეთ აზიისაც, ხო, ინდოჩინეთის ასე შემდეგ ნაკლებად არის ცნობილი და შესწავლილი, უფრო ევროცენტრიストული არის ჩვენი ცოდნა ისტორიისადმი. Ну, назад, вполне გამოპირობებულია გეოგრაფიული ფაქტორით, გამოპირობებულია პოლიტიკური ინტერესებით და ასე შემდეგ. თუმცა, დროთა განმავლობაში, რადგან ეს შორეული აღმოსავლეთის ქვეყნები, ანუ იაპონია, განსაკუთრებით თავისი პოპკულტურით ძალიან პოპულარული გახდა, ხო? ერთ მსოფლიოში, მათ შორის საქართველოსიც, ჩინეთი ნენელა ძალიან დიდ მოთამაშედ ჩამოყალიბდა, იქ კორეული, სამხრეთ კორეა განსაკუთრებით ასევე, ინტერესის გაიზარდა უფრო მეტად, ასე რომ ბოლო პერიოდში მე თუდაც აღვნიშნავ რომ გამოვიდა ჩინეთის ისტორია, საკმაოდ კარგი ნაშრომი, ცერტანიანი, ქართულ ენაზე ესეთი წიგნის ქონა არის ფუფუნება დღეს. აი ვისურვებდი რომ მსგავსი, კი, მსგავსი კონდეს თუნდაც იაპონიაზეც და კორეაზე და ასე შემდეგ, იმიტომ რომ საჭიროა რომ ვიცოდეთ ყველა რეგიონი, თუ დღევანდელი მსოფლიო აღარ არის ჩაკეტილი მარტო ერთ დასავლურ ვექტორზე, ხო, ეს არის უკვე გლობალური, ყველგან თანაბარად მიმდინარეობს განვითარება, ინფორმაციის გაცვლა, შესაბამისად ჩვენ გვჭირდება გლობალური ისტორიის კარგაცოდნა და ამაში, რა თქმა უნდა, იაპონიასაც ძალიან დიდი ადგილი უჭირავს. საერთოდ იაპონიის ისტორია ჩვენთან ასოცირდება რასთან? პირველ რამდენიმე ფაქტორის გავხსნით, სამურაები, ფეოდალური წყობის იაპონია, კლანების ერთმანეთთან დაპირისპირება, შოგუნატი, იმპერატორის ინსტიტუტი, რომელიც საუკუნეების მანძილზე არსებობს, და ის ომი თუნდაც მოღოლებთან, ცნობილი თავისი კამიკაძე ქარებითა და ასე შემდეგ, ანუ ეს ზოგადი ფონი თითქოს ყველას რაღაც, ხო, წარმოქმნა რაღაც ფონაზე აქვს. ასევე ცოტა არ იყოს იაპონიის ისტორიისადმი ინტერესი გაზარდა კი პოპულარმა კულტურა, მათ შორის ფილმმა მაგალითად უკანასკნელი სამურაი, ხო, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა და კი, იმიტომ რომ ხო, მაგაზე ვისაუბრებ. გასახილველი თემა არის, მაგრამ ამდენად საინტერესო წარმოჩენილი. მაგრამ ყველაზე ესეთ საინტერესო ეპიზოდი ალბათ იაპონიის ისტორიაში საერთოდ არის ეგრეთ წოდებული მეიჯის რესტავრაცია, რომელიც 19 საუკუნის შუა ხანებში მოხდა. ვინაიდან იაპონია მანამდე იყო ფეოდალური, შედარებით ჩამორჩენილი ისეთი აღმოსავლურ აღმოსავლური მართლა სახელმწიფო, რომელიც ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში იყო ჩაკეტილი, როგორც ჩვენ ცნობილი ყოფილი, იყო მარტო რაღაცა ცალკეულ ადგილებზე ვაჭრობის შესაძლებლობა, დანარჩენი ფაქტობრივად უცხოელი ვერ შედიოდა ქვეყანაში, სხვათაშორის ჩინეთსაც ახასიათებდა მსგავსი რა. ანუ ზოგადად შორეული აღმოსავლურ ქვეყნებს ახასიათებდათ ისტორიულად ასეთი ჩაკეტილობა, მაგრამ მერე მოულოდნელად სხვადასხვა მიზნები ჰქონდა ჩინეთს და იაპონიას. მერე დროთა განმავლობაში მოხდა გახსნა იაპონიისა, რამაც გამოიწვია ბუმი, ძალიან სწრაფი განვითარება, აღორძინება იაპონიის იმპერია და შემდგომში დღევანდელი იაპონიას მივიღეთ, ხო, ამდენი ახალი განვითარების ეტაპი გაიარა. აი საინტერესო არის რომ პირველ რიგში თუ რატომ ჩაიკეტა იაპონია თავის დროზე და შეწყვიტა კონტაქტი გარე სამყაროსთან და საინტერესო ასევე მხოლოდ ევროპელებისთვის იყო ასე ჩაკეტილი და უცნობი თუ აზიურ სახელმწიფოებთანაც მსგავსი ურთიერთობა ჰქონდათ მათ? ხო, ძალიან საინტერესოდ წარადგინეს ზოგადად იაპონიის ისტორია საზოგადოებაში, როგორ არის ცნობილი თუნდაც ეს უკანასკნელი სამურაი ფილმი,
იცით რომანტიზირებული არის წარმოჩენილი სამურების კულტურა, ნამას მოდოს თქვენ თქვით მოგვიანთვისაუბროთ, თორსა და აღვ მაგეთ ეპოქაში შევათო საუბრის დროს. აა რაც შეეხება თან ჩაკეტილობას, ხო აი ეს ვერ ვისაუბროთ მეიჯის რესტავრაციაზე. აა თუ არ ვისაუბრეთ აა იაპონიის გახსნაზე ამერიკელების მიერ, თუ ეს ერთმანეთთან კავშირში. აა და ვერ ვისაუბროთ ამ იაპონიის გახსნაზე ამერიკელების მიერ, თუ არ ვისაუბროთ თუ რატომ ჩაიკეტა იაპონია დანარჩენ სამყაროსათვის. და ასევე ვერ ვისაუბროთ იმაზე, თოთო ჩაიკეტა დანარჩენ სამყარო თუ ცოტა ისტორიულ წარსულში არ წავიდეთ. აა მოდი დავიწყოთ მე-16 საუკუნიდან. Ну, მოგხსენებათ, უკვე მე-16 საუკუნეში და დიდი აღმოჩენების დიდი გეოგრაფიული აღმოჩენების პერიოდია და თელი ევროპის ქვეყნებიდან მიდიან გემები. სხვადასხვა ტერიტორიებს აღმოსაჩენად, სხვადასხვა ბაზრებს აღმოსაჩენად და აი ასე ერთ-ერთი გემი, პორტუგალიელთა გემი 1542 წელს დაზიანდა ტაიფუნის შედეგად და გაერიყა კუნძულ ტანეგაშიმას. ეს ტანეგაშიმა მდებარეობს კუნძულ კიუშუ, ერთ-ერთი მთავარი კუნძულთაგანია იაპონიაში არის, აი მანდარის ტანეგაშიმა და იქ იაპონელებმა გადაარჩინეს ეს პორტუგალიელები. და საინტერესო ის იყო, რომ აღმოაჩინეს იაპონელებმა, რომ პორტუგალიელებს ჰქონდათ ცეცასული იარაღი, რომელიც მათ ძალიან მოეწონათ. აი ამის გამო გადაწყვეტეს, რომ იაპონელებს ჰქონდათ პორტუგალიელთან ურთიერთობა და მათთან გარკვეულწილად სავაჭრო ურთიერთობები დაემყარებინათ. Ну ეს ის პერიოდია, თქვენ რო ძანეთ მანამდე, რომ სამურაები კლანებს ებრძოდნენ, ანუ სენგოკუს პერიოდი, ანუ მეომარ ქვეყანათა პერიოდი, ყველა კლანი ცდილობს, რომ გავლენა მოიპოვოს ქვეყანაში, ანუ მეზობელი საფეოდალოს დაპყრობის ხარჯზე თავისი ქონება გაზარდოს, ან ერთ წუთს საკმაოდ ძლავრი სამოქალაქო დაპირისპირება არის იაპონიაში. ასე დროს მოგესწენებათ, ნებისმიერი იარაღი არის დიდი ინტერესის ქონე. აა ის დაიწყეს პორტუგალიელებთან ვაჭრობა იარაღით, მთავარი საიმპორტო საქონლად კონცესორი იარაღი იყო, თოფის წამალი და ასე მაუდი, ხოლო იაპონელები ამისთვის ოქროვერც იხდიდნენ. პორტუგალიელებს ამ ვაჭრებს მერე თან ჩამოყვნენ ცხახანში უკვე კათოლიკე მისიონერებიც. კერძოდ 1559 წელს ჩავიდა იეზუიტთა ორდენის წევრი ფრანსკე ქსავიე და დაიწყო იაპონიაში გადაგება. აი საინტერესო რა ხდება, ეს ამ დროს უკვე იაპონიაში თანდათან წინაპლანზე გამოდის, უკვე 70-იან წლებში უკვე უფრო პიკზე აღწევს. შუა საუკუნეებში ერთ-ერთი ძლავრი და ყველა ცნობილი ფეოდალი ოდა ნობუნაგა, რომელიც იწყებს შემდგომში იაპონიის გაერთიანებისათვის ბრძოლას. ნუ თვითონ ეს ოდა ნობუნაგაზე ხა არ შევჩერდები, მაგრამ მოკლედ რო ავხსნათ ვინ იყო, თვითონ იყო ერთ-ერთი ადგილობრივი კლანის ოდას შავმავალი, ამის მოუკლეს, ასე შემდეგ, ყოველ შემთხვევაში მოუწია თავის გადარჩენის ბრძოლას, ამ თავის გადარჩენის ბრძოლაში იმდენად გაძლიერდა, რომ თვითონ გაუჩნდა სურვილი, რომ გამთარიყო ქვეყნის მართველი. აი მას მოეწონა ეს პორტუგალიული იარაღი და თავი მალევე მიხვდა მის სიძლიერეს და თავის მცირე რეცხვან რაზმი, რომელიც თავდაპირველად ყავდა, დაიწყო ამ ცეცასული იარაღით აღჭურვა. თანდათანობით ევროპელები მიხვდნენ, რომ იაპონიაში გარკვეულწილად ოქროვერცხლის შონა შეეძლოთ, ჩაქონათ ეს იარაღი, როგორც მაგას თოფის წამალი, სხვადასხვა პროდუქტები, იქიდან გაქონათ ოქროვერცხლი. აა პარალელურად იმატა იაპონიაში უკვე არამხოლოდ პორტუგალიელები ჩადიოდნენ, არამედ ჩადიოდნენ უკვე ესპანელებიც. ესპანელებსთან ჩაყვნენ ფრანსკანთა ორდენთა წარმომადგენლები, მოყვნა 1600 წელს მათ უკვე ჰოლანდიელები, აა 1613 წელს უკვე მათ ბრიტანელებიც მიყვნენ და ყველა ეს ქვეყნის წარმომადგენლები ცდილობდნენ, რომ თავიანთი გავლენა მოეპოვებინათ იაპონიაში. აი ამ დროს რა ხდება? 1582 წელს ოდა ნობუნაგა მოკლა მის ერთ-ერთმა ერგულმა, მანამდე ერგული იყო, სარდალი, სამურაი იყო მანამდე, აკაჩი მიცუჰიდე, მოხანათურად მოკლა, ნუ მოკლა თუ სეპუკუ ჩაიტარან ჰარაკირი ოდა ნობუნაგამ, ეს ისტორიკოსებს შორის განხორციელებული საკითხია, მაგრამ მოდი ასე ვთქვათ, რომ ამ აკაჩი მიცუჰიდეს გამო ოდა ნობუნაგა დაიღუპა. შემდეგ მოდის სათავეში მის ერთ-ერთი სარდალი, ეს ჰიდეიოში ტოიოტომი, რომელმაც შური იძია თავისი პატონის ოდა ნობუნაგას სიკვდილის გამო და ის ხდება ქვეყნის მართველი. ამ ორივე მართველს, ოდა ნობუნაგასაც და ჰიდეიოში ტოიოტომისაც, ჰქონდა ურთიერთობა, რა თქმა უნდა, ევროპელებთან და მათგან ყიდლობდნენ ცეცასულ იარაღს.
თვითონ ჰიდეიო შტოეტომის ეს იარაღი ჭირდებოდა იმის გამო, რომ ქვეყანა გაერთიანებინა, უდანობნო გასაწყებული საქმე და დაასრულა ჰიდეიო შტოეტომი. Man მთელი იაპონია გაერთიანა ერთი დროშის ქვეშ, მანამდე ფეოდალები როგორც მოგვიხსენეთ, არეულ-დარეულობა ქვეყანაში და ყველა ცდილობდა გარკვეულად დამოუკიდებელ პოლიტიკა ეტარებინა და დადგა საკითხი, რომ ჰიდეიო შტოეტომის თავისი ძალაუფლება გაეცილებინა მეზობელ კორეაზეც. ვიდრე დაიწყო სამხედრო ექსპედიცია, თქო და ამას იარაღი ჭირდებოდა. ნუ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მოდიოდა ევროპიდან. და თვითონაც დაიწყეს თანდათან ამ იარაღის წარმოება, მაგრამ დაბალი ხარისხის იყო. რატო ყვები აი ამ ყველაფერს და რატო ვამბობ, თქვა იაპონიის მართველი და რა თქვა იმპერატორი ან შოგუნი. Ну, მოგესალმებით, იაპონიაში მთავარი პოლიტიკური ფიგურა დღემდე ითვლება იმპერატორი, რომელიც ლეგენდის თანახმად, ძველი წელთაღრიცხვის 660 წელს, როცა ქალღმერთმა ამატერასუმ გამოგზავნა დედამიწაზე იაპონელთა იაპონელებში თავის წარმომადგენელი, იქი დამოყოლებული უწყვეტ ხაზად მოდიან ეს იმპერატორები, რომლებიც მართავენ ქვეყანას. 1095 წელს მოხდა იმპერატორის კარზე არსებულ სხვადასხვა დიდებულ კლანებს შორის დაპირისპირება, ამ დაპირისპირებაში გამოიმარჯვა მინამოტო იორომოტოს კლანმა და დაარსა სამხედრო თავრობა, რომელიც კიოტოსგან მოშორებით დღევანდელ ტოკიოს გვერდ არსებულ პატარა ქალაქში გადაიტანა დედაქალაქი. უხეშად რო თქვა რო ახსნათ რა უფლებები გააჩნდათ იმპერატორსა და ინდროიდელ შოგუნს, შეგვიძლია შევანდაროთ, რომ დღევანდელი ქართული პოლიტიკური რეალობა, თქვა იმპერატორს ქონდა დაახლოებით იგივე ძალაუფლება, რაც გააჩნია ჩვენს პრეზიდენტს კონსტიტუციის მიხედვით და ასევე შოგუნს გააჩნია ძალაუფლება, რაც გააჩნია დღევანდელ პრემიერ-მინისტრს, ანუ რეალურად. სხვათაშორის, აი ნახე, ევროპული ანალოგი გვაქვს ამის, თუ გახსენება ფრანკთა მონარქიაში, როდესაც იყო მეროვინგების დინასტია, რომელთაც ზარმაც მეფეებს უწოდებდნენ და მათ ნაცვლად მართავდნენ მაიორდომები, ანუ სასახლის კარის უფროსები, ხო? ისე მართავდნენ, აქ უბრალოდ თავიანთი კლანები ჩამოყალიბდა, თავიანთი მემკვიდრეობით გადასცემდა თავიანთ ძალაუფლებას ეს შოგუნები და ამის გამო ერთმანეთში კლანებს მოძიოთ ხოლმე დაპირისპირება ჯერ იყო, თქვა იორიტომოს კლანი, მე აშიკაგა, ბოლოს მეტოკუგავა მოდის და ამის შემდეგ უკვე იმპერატორი იბნის ძალაუფლებას. და ეს ოდა ნობუნაგა და ჰიდეიო შტოეტომი არ აღიარებდნენ შოგუნის როგორც ეს ტიტულს, ამიტომ ქვეყნის მართველებად მიიჩნეოდა, საერთოდ შოგუნის ტიტული ზოგადად გაუქმებული ვთქონდათ. 1600 წელს უკვე ტოიოტომი მანამდე გადაეცვალა ტოიოტომი და 1600 წელს ტოკუგავა დაამარცხა ტოიოტომის მემკვიდრე ჰიდეორი, ესე იგი ახარას ბრძოლაში ალბათ გიცნობთ, ეს ძალიან ცნობილი ბრძოლა არის. და აი ამის მერე იაპონიის ისტორიაში ალბათ ყველაზე ცნობილი, ხო? აა ხო, ალბათ ანუ ესე იგი ახარას შუა საუკუნეებში და ტობაფუშიმი უფრო აი ახალ ისტორიაში არის გადამწყვეტი ბრძოლები იაპონიის ისტორიისათვის. აი ამ დროს პარალელურად ქვეყანაში აქტიურობას იწყებენ ევროპელი მისიონერები და ევროპული ქვეყნები, როგორც თავიდან ახსენე. და დაიწყეს ქრისტიანობის გადაგება. ოდა ნობუნაგას, რომელსაც უნდა თავისი ჯეთავი გადაერჩინა, როგორც ახსენე და შემდეგ უკვე თან და გაუჩნდა ამბიცია, რომ ქვეყანა ემართა, მას ჰქონდა დაპირისპირება ბუდისტურ სამღვდელოებასთან. და მას ჭირდებოდა ერთგვარად ბალანსი ამ ბუდისტურ სამღვდელოებასთან ბრძოლაში, ეს დაინახა მან ქრისტიანებში და გარდა ამისა მას ჭირდებოდა იარაღიც. ამიტომ ის ძალიან შემწყნარებულად ექცეოდა ქრისტიანებს და ქრისტიანობის გადაგებას. მაგრამ თანდათანობით ქრისტიანები ისე გაძლიერდნენ იაპონიაში, რომ უკვე მის შემდგომ მემკვიდრეს ჰიდეიოში, ტოიოტომის, მოუწია, რომ პირველი ანტიქრისტიანული ბრძანება გამოეცეს. ეს იყო 1587 წელი. და ამ ბრძანებით მან მსხვილ დაიმეობები იყვნენ იმ დროინდელ მსხვილ ფეოდალები იაპონიაში, აუკრძალა, რომ მიეღოთ ქრისტიანული სარწმუნოება. და ასევე იეზუიტებს მოთხოვა, რომ ქვეყანა დაეტოვებინა, მაგრამ ამ დროს 93 წელს უკვე, ამ წლის მერე, ფრანცისკანელები შემოვიდნენ ქვეყანაში. ფრანცისკანელები იქცეოდნენ ძალიან აგრესიულად ერთგვარად, ანუ ისინი არც ეკითხებოდნენ ადგილობრივ მართველებს, ისე აშენებდნენ ეკლესიას, ისე ნათლავდნენ მოსახლეობას ქრისტიანად, რომ ფაქტობრივად არ დაგდებდნენ ადგილობრივი ხელისუფლების წინააღმდეგობას ან უკმაყოფილებას. ამის გამო 1095 წელს
Cristiano, საერთოდ უკანოდ გამოაცხადა Toyotomi, არ მხოლოდ აგრძელა ქრისტიანობის გადაგება, არამედ ყოველგვარი საქმიანობა მისიონერების გამოცხადა უკანონოდ და დაიწყო კაცრი რეპრესიები ქრისტიანებისა და ეკლესიების მიმართ, მაგრამ თვითონ მალე გარდაიცვალა და აღარ დაცა ამ პოლიტიკის გატარება. შემდგომ როგორც მოგახსენეთ, ტოკუგავა მოდის. Ну ტოკუგავა ჯერ თავენ დაჭიდა ქვეყანაში, რომ გარკვეულწილად დაელაგებინა პოლიტიკური სიტუაცია, რადგან მან ეს ძალაუფლება ბრძოლით ჩაიგდო ხელში და უკვე მიუტრიალა და ასე ქრისტიანებს ისიც. 1616-დან 1629 წლამდე მრავალი მისიონერი გააძევეს ქვეყნიდან, სიკვდილით დასაჯეს დაახლოებით 1000 კაცამდე და რამდენიმე კი დააპატიმრეს, რამდენიმე თასი დაპატიმრებულიც იყო. აი ასეთმა სასტიკმა მოპრობებმა საბოლოოდ გამოიწვია ის, რომ 1627 წელს შიმაბარას ნახევარკუნძულზე, ეს არის ნაგასაკი ალბათ გაგონილი ექნებათ, მასთან ახლოს მდებარეობს პატარა ნახევარკუნძული, იქ დაიწყო აჯანყება ქრისტიანების, რომელსაც შეუერთდნენ ასევე რონინების, რონინები არიან სამურაები, რომელსაც არ ყავდა პატრონები, ანუ არავისთვის აბრძოლობდნენ, ან პატრონდაკარგულები იყვნენ. ხო, ესეც ალბათ ბევრმა იცის, ხო, პოპკულტურიდან 47 რონინის რომელია. აი ხო, ეს ყველა ცნობილია ისტორიის 47 რონინის. და ადგილ მოსახლე ამას, ნუ მოდის ვაღიაროთ, რომ ამ შიმაბარას აჯანყებას არ ქონდა ხოლმე ქრისტიანული მოტივები, არამედ ადგილობრივ მოსახლეობაც სოციალურ მდგომარეობის გამო იყო უკმაყოფილი და ყოფილი იმდროინდელ მართველებს ნამდვილად და გადასახადები გაუზარდეს. Ну ამ ერთად შეიძლება ესენი დაჯაყნენ. იმდენად გაუჭირდა ტოკუგავა, რომელიც ყო ერთ-ერთი, ანუ თქმულ ძლავრი სამხედრო ფენა გააჩა ჯერ კიდევ იმ პერიოდში, შემდგომში უკვე სამურავის ფენა სამხედრო ძალა თანთან უკვე იწყებს დასუსტებას, მაგრამ ამ პერიოდში კი 30-იან წლებში მიწურულს ჯერ კიდევ ძლიერი ჯარი გააჩნდა ტოკუგავას. მიუხედავად იმისა, მათ გაუჭირდათ ამ აჯანყების ჩახშობა და დახმარებისათვის მიმართეს ჰოლანდიელებს და ჰოლანდიელებმა ნაცხლად იმისა, რომ ქრისტიანების ხარე დაეჭირათ, ხოლო ქრისტიანები ყაჭაყებული ძირთადი ამბოხში, მხარი დაუჭირეს ტოკუგავას და ზღვიდან დაბომბეს აჯანყებულთა პოზიციები. აი ამ დაბომბვით ტოკუგავა საგმსარგებელი ნახა და მხოლოდ ამის შემდგომ შეძლეს აჯანყების ძალიან სასტიკა ჩახშობა. Ну, а, რა თქმა უნდა, ევროპაში ძალიან დიდი მოყოლება გამოიწვია, რომ ჰოლანდიელები მის ნაცვლად რო თქვა დახმარებოდნენ ქრისტიანებს და ევროპული ინტერესები დაეცვათ იაპონიაში პირიქით, ვიღაცა ბარბაროს იაპონელებს ამოუთმენ ხარში და ეს ქრისტიანები განადგურეს. მაგრამ ამის შემდეგ უკვე 1629 წელს იღებს კანონს იემი ტოკუგავა, რომელიც მიხედვითაც ცხადება ქვეყანა ჩაკეტილად, ეგრეთ წოდებული საკოკუს პოლიტიკა, ანუ კარჩაკეტილოს პოლიტიკა. იგი თვითიზოლაციის პოლიტიკას სახელებით არის ცნობილი დღეს ჩვენ ისტორიოგრაფიაში და ეგრძალებათ იაპონელებს, რომ იმ გავიდნენ ქვეყნის გარეთ შორნა უცნობაში, ასევე უცხოელებს ეგრძალებათ, რომ შევიდნენ იაპონიაში და დაამყარონ ყოველგვარი ურთიერთობა ადგილობრივ მოსახლეობასთან. ერთადერთი გავნაკლისი ევროპელთაგან მიიღეს ჰოლანდიელებმა იმის გამო, რომ აი ეს მხარდაჭერა გამოუცხადეს ტოკუგავას მეფის საჭირო პერიოდში. მაგრამ ისიც არ ჩავთვალოთ, ხოლმე მადლიერება იყო ეს ჰოლანდელის მიმართ, არამედ თვითონ იაპონელებსაც ჭირდებოდა გარკვეულწილად ქონოდათ ურთიერთობა ევროპელთან, რადგან ის ევროპული ცივილიზაციის გარკვეული ნიმუშები თუნდაც იარაღი მიიღოთ მუდმივად შეესყიდათ და მათ ჭირდებოდა ქვეყნის გაძლიერებისათვის და საკუთარი პირველი საკუთარი ძალაუფლების გაძლიერებისათვის ჭირდებოდა ტოკუგავის კლანს. რაც შეეხება სხვა ქვეყნებს, თანაც ურთიერთობა ქონდა. Ну, корелებთან შეენარჩუნა ესები ურთიერთობა, რომელთანაც ზედაც სუშიმას გავლდა აკამყარებდნენ ურთიერთობას, ასევე გარკვეულწილად ჩინელებთანაც ქონდა თუ ერთგვარად სავაჭრო ურთიერთობა კვლავ შეენარჩუნებული. Ну, ასევე შეგვიძლია ჩავთვალოთ უცხოელებად, ну, ამდენ უცხოელებია, ну, შეგვიძლია მე განვიხილოთ. დღევანდელ ჰოკაიდოს ტერიტორიაზე ცხოვრობენ აინების ტომები, მათთანაც ქონდათ სავაჭრო ურთიერთობა. ასე რიუკიუ სამეფო, რომელიც დღევანდელ ოკინავას კუნძულებს მდებარეობდა, მათთანაც ხო ჩეულებს სავაჭრო ურთიერთობა. ნუ ზირდად ამ ქვეყნებით შემოიფარგლებოდა იაპონელების ურთიერთობა გარე სამყაროსთან. მაგრამ საინტერესოა, რომ ეს კარჩაკეტილოს პოლიტიკა და თუნდაც თვითიზოლაციის პოლიტიკა იაპონელები დღეს კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებენ და ისინი სხვა რაღაც შეკითხავს, და შორის მე როგორც მახსოვს,
აი საკითხი წამოჭრეს ტოკუგავების შთამომავლებმა, რომ ჩვენ ჩვენა წინაპრებმა იაპონელი კი არ ჩაკეტესო, ამა შეზღუდული ურთიერთობა დატოვეს დანარჩენ სამყაროსთან და დღესდღეობით მე რამდენიც ინფორმაცია მაქვს, ხდება იაპონური ისტორიის წიგნების გადახედვა, რომ ეს ტერმინი და ამ სიტუაციის აღწერა მცირედი შეიცვალოს და არ გამოცხადდეს როგორც სრულად იზოლირებული დანარჩენ სამყაროსთან, არამედ გარკვეულწილად იზოლირებული. და აი ამ დროს ხდება ჩაკეტვა იაპონიის, რომელიც გრძელდება 1854 წლამდე. როდესაც მე ამერიკელები იწყებენ იაპონელების იძულებას, რომ მათ დაასრულონ ეს კარჩაკეტილების პოლიტიკა. ხო, იცი რა არის საინტერესო? იაპონელები კი მოწმდნენ ხო ძირითადად ამ გარე ურთიერთობებს. ამასთან ერთად უარი თუ თქვეს იმ ინოვაციებზე, რომელიც ევროპიდან შედიოდა იაპონიაში. უარი, როგორ გითხრათ, ანუ იარაღი ჭირდებოდათ. კი, აი ცეცასროლი იარაღი გაქრა თუ იყო იაპონიაში. შექონდათ მაინც. რაც ანუ საოცარ იყოს, ანუ აი წინას აი მე-16 საუკუნეში იაპონია იყო მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე კარგად შეიარაღებული ცეცასროლი იარაღით, ზოგადად აი სხვა ქვეყნებს თუ შევადარებთ ინდოინდელ ევროპულ ქვეყნებს. ანუ კარგად შეიარაღებული მათ ჭირდებოდა ეს იარაღი. უბრალოდ შემდგომ პერიოდში აღარ დაჭირდათ ეს იარაღი გამოიყენა და გაჩაკეტეს ქვეყანა. ტოკუგავის დინასტიის პერიოდში იაპონია დამშვიდდა, აღარ იყო ეს დარეულობები, ამის უზრუნველყოფა ტოკუგავის ყინვალეთ შეძლო, ძირითადად გააკეთა ის, რომ ყველა ფეოდალი, დიდი ფეოდალი მიწყნა, გადაასახლა თავის ქალაქში ედოში, რომელიც იყო დღევანდელ ტოკიო. და იქ გვერდით ყავდა ყველა. და ამიტომ ის არც აღარ იყო საჭიროება, რომ ძალიან ძლავი და თანამედროვე იარაღიც ქონდა, მაგრამ ეს იარაღი შექონდათ. მაგრამ ეს აღარ იყო ესეთი რაოდენობის და არც თანამედროვე არ იყო. მოდი თქვა ვაღიარებთ, რომ უფრო ძველი იარაღს აწყდნენ მათ იაპონელებს ევროპელებს. მაინც საღდებოდა ასე ვთქვათ. ზოგადად აი რამ გამოიწვია იაპონიის გახსნა, ასე უცებ, რომ აი მე-19 საუკუნის შუა ხანებში უცებ გაიხსნა და მალევე თითქოს დადგა განვითარების გზაზე. ო, ეს აი კარგი შეკითხვაა. რამ გამოიწვია? გამოიწვია იმან, რომ უბრალოდ დრო მოვიდა ამას. ეს მოკლედ რომ ვთქვათ. Ну, ალბათ მიცით რა მოხდა ჩინეთში მე-19 საუკუნის 30 წლებში მიცით, ხო? ოპიუმების ომი. Ну, როცა დამთავრდა ნაპოლეონთან ომი ევროპაში, მეორე თანთან ევროპელებმა დაიწყეს უკვე უფრო სხვადასხვა ქვეყნების მოძიება აქტიურად, უფრო თავიანთი პოლონები უფრო დაიარსებინა და უფრო მეტად სარწაბადებელი შეუათ ქვეყნის ევროპის გარეთაც. Ну, ჩინეთი დაიკავეს და თანთან მოუხშეს ბრიტანელებმა და სხვა ევროპელებმაც იაპონიის სანაპიროთან მიახლოება. არა მარტო ბრიტანელებმა და სხვა ევროპელებმა, ან რუსებმა ჯერ კიდე პეტრე პირველის დროს 1706 წელს თუ სწორ მახსოვს, შემოწმებოდე, ანუ მე-18 წლის დაწყის ყოველ შემთხვევაში, იმდენად დაინტერესებული იყო იაპონიასთან ურთიერთობის, რომ სანქტ-პეტერბურგში დაარსებინა იაპონური ენის ესე კლასებით. ეკატერინე მეორემ საერთოდ მცირე სკოლასავითაც გააკეთებინა, რომელიც ეძღვნებოდა სწორედ იაპონიის შესწავლას. ანუ მათ ძალიან დიდი ინტერესი ჰქონდა იაპონელ გაიხსნათ, გაგზავნეს ლაქსმანის 18 საუკუნის მიწურულს, რომ მოეთხოვებინათ იაპონიის გაიხსნა სავაჭრო რუსებთან. რეზანომა დაბომბა კიდეც იაპონიის სანაპიროები, მე ისე მოხდა, რომ მე-19 საუკუნის დასაწყისში თუ არსებია 12 წელს გოლუნინი იყო ასეთი რუსი ზღვაოსანი, იაპონელებმა საერთოდ დააპატიმეს ის, იმიტომ რომ დაარგვია ეს ჩაკეტილების კანონი. და ეს ბრიტანელებიც მოძრაობდნენ მუდმივად, ცდილობდნენ რომ მიახლოვებოდნენ იაპონიის სანაპიროს, დაემყარებინათ ურთიერთობა იაპონელებთან, ასევე ამერიკელების სხვადასხვა ზღვაოსნები და კაპიტნები მიდიოდნენ და ცდილობდნენ რაღაცნაირად კავშირში და ურთიერთობაში შესვლა იაპონელებთან. ან თანდათან მიხვდა იაპონიის ხელისუფლება, რომ ეს რომ მოდიოდა. გარდა ამისა, ჰოლანდიელებთან, რომელთაც მათ ქონათ სავაჭრო ურთიერთობა, ისინი ყოველწლიურად ან ყოველ ორ წელს შეხვდნენ, თხოვდნენ ერთგვარი რეპორტის სახით წარადგენ მათთვის რა ხდებოდა დანარჩენ სამყაროში. და ამგვარად იღებდნენ ინფორმაციას დანარჩენი სამყაროსში რა ურთიერთობა იყო.
1844 წელს უკვე ჰოლანდიის სამეფო მეგობრული რჩევამისა იაპონიის ხელისუფლებას, რომ დაესრულებინა ეს კარჩაკეტილის პოლიტიკა და გაეხსნა სავაჭრო ქვეყანა სხვა ქვეყნებისათვის. არა, მიუხედავად იმისა, რომ ჰოლანდიას ჰქონდა პრივილეგია, რომ მარტო მასე ვაჭრა იაპონიასთან, მაინც ესეთი რჩევა გაუკეთა, იმიტომ ხდებოდა, რომ ეს დრო მოდიოდა იაპონიას უნდა და თვა არ უნდა და მაინც მოუწოდა ქვეყნის გახსნაში და ეს ძალადობრად მომხდარიყო. თქმა უნდა, ეს რჩევა არ მიიღო იაპონიის ხელისუფლებამ, მაგრამ რაც მანამდე გააკეთეს 1948 წელს, ორი წლით ადრე, ერთ-ერთი ის გაიაზრეს, რომ ნებადართის უცხოურ გემებს, რომ თუ ისინი დაზიანდებოდნენ, მისულიყვნენ იაპონურ სანაპიროებთან და მიეღოთ მათგან დახმარება. ზე მიეცათ მათვის საკვები, წყალი და საწვავი. 1846 წელს უკვე ამერიკელი ადმირალი ოსტ-ინდოეთის ფლოტის ერთ-ერთი სარდალი იყო ჯეიმს ბილი შევიდა ედოში, ედოს ყურეში, ანუ ტოკიოში, დემანდელ ტოკიოში და მოითხოვა ქვეყნის გახსნა, მაგრამ უარით გამოისტუმრეს. ანუ ეს უკვე იყო ინტენსიური, თუ მანამდე ხდებოდა უწელში, ანუ დემანდელ წელში ერთხელ იშვიათად რაღაც უცხოური გემის მოსვლა იაპონიის სანაპიროებთან, უკვე 30-იან 40-იან წლებში ამან ძალიან ინტენსიური ხასიათი მიიღო და თვითონაც ხდებოდნენ, რომ გარდავალიყო ქვეყნის გახსნა. და ემა საბოლოოდ ამის ერთელი იყო 1859 წელს ამერიკელი ადმირალის სტუმრობა ტოკიოში. ნამდვილად უფრო დეტალურად შეგვიძლია ვისაუბროთ, თუ რატო მოხდა და როგორ მოხდა ეს ყველაფერი. ხო, ადმირალი პერი, ხო? ადმირალი, ხო, მეთიუ პერი, ამან გახსნა ფაქტობრივად იაპონია. და როგორ მოახერხეს ამერიკელებმა ის, რაც ვერ შეძლეს ბრიტანელებმა მაგალითად? ხო, კარგი, დავუბრუნოთ ამსაკეთ, მაშინ უფრო გავშალოთ მაშინ ეს საკითხი. Ну, британელები ასე აქტიურად არ იყვნენ თქოს დაინტერესებული, რომ ისულიყვნენ და მუქარეთ აიძულებინათ იაპონია, რომ ქვეყანა გაეხსნათ. მათ თავის ტერიტორია ჰქონდათ ჩინეთში, რომელიც დაეთვისებინათ, ძირითადად ორიენტირებული იყო ჩინეთის ბაზარზე. ამერიკა, რომელიც თანდათან გამოდიოდა სოფლიოში ერთ-ერთი აქტიური და ლიდერი ქვეყანა, ჩინეთში თავისუფლად ვერ შედიოდა. ამიტომ ყურადღება მიაპყრო იაპონიას, რომელიც შეიძლება ყოფილიყო ერთგვარი ბუფერული ზონა, რომ შემდგომში უკვე ჩინეთთან სავაჭრო და ნუ საავტო ურთიერთობებისათვის. ასე მას ჭირდებოდა რგვალი გარკვეული ბაზასავით, რომ ის ვესაბჭერ გემებს საჭიროების შემთხვევაში მიიღო დახმარება ან საწვავი ან საკვები და ასე შემდეგ. ამიზნით გამოგზავნეს პერი ამერიკელებმა იაპონიაში. პირველ რიგში თავის გემებით ის მიადგა რიუკიუს კუნძულებს, იგივე რიუკიუს სამეფოს. სიყვარულ 1853 წლის აპრილი, ოთხი სამხედრო გემი იყო მისული, მათ შორის იყვნენ ორთქლით მავალი გემები, რაც იაპონელებისათვის იყო ძალიან დიდი ინოვაცია და წარმოუდგენელი იყო მათთვის, რომ აფრის გარეშთან აფრელ გემებს ემოძრავათ. დაიკავა ეს რიუკიუს სამეფო და მათ აიძულა მათთან ამერიკელებთან დაედოთ ერთგვარად მეგობრული ხელშეკრულება. შემდგომ ის გაემართა უკვე ივნისში ედოში, იგივე ტოკიოში და ბაკუფუს, ბაკუფი იყო ან ერთგვარად შოგუნატის მთავრობას უძახოთენ ბაკუფუსს. გადაცა ამერიკის პრეზიდენტის მილარდ ფილმორის ოფიციალურ წერილი. და მოითხოვა, რომ ქვეყანას დაესრულებინა კარჩაკეტილების პოლიტიკა. იმ დროს იაპონიაში იყო ერთგვარად ცირე შიდა გაურკვევლობა, რომელიც თუმცა რა თქმა უნდა გაურკვევლობა. იმდროინდელი ტოკუგავა, ანუ შოგუნი იეოში იყო ავად და აი ამ მიზეზის გამო ავად მძიმედ ავად იყო და ამიტომ ამ მიზეზის გამო ვერ ახორციელებს თავის ძალაუფლებას, როგორც წესი და რიგი იყო. ამ მიზეზით იაპონელთა უხუცეს და საბჭო აბე მასაჰიროს ხელმძღვანელობით უთხრა მეთიუ პერის, რომ ჩვენთან ასეთ მდგომარეობა შექმნილი, მოდი ჩვენ მოგვეცდეთ ერთი წელი, ამასობაში შოგუნიც გამოჯამრთელდება და ჩვენ ამის შესახებ გაგცემთ პასუხს ერთ წელს თავზე. ნუ პერიმ მიიღო ეს პასუხი და გაბრუნდა და საინტერესოა, რომ ივლისში ამ პერის ვიზიტის შემდეგ ჩადის უკვე ასევე რუსეთის წარმომადგენელი პუტიატინი,
Nagasaki-ში, რომელიც დაახლოებით იგივე მოთხოვნას უყენებს იაპონეს, რომ მან გასცეს იაპონეს საავადმყოფოსთან და ასევე დაადგინოს საზღვრები, რომელიც რუსეთს და იაპონეს გააჩნია ჩრდილოეთ იაპონიაში. Რა თქმა უნდა, პუტიატინიც უარით გამოისმეს. როდესაც პერი წამოვიდა იაპონიიდან, ეს იეოში გარდაიცვალა და მის ადგილს იკავებს იესადა, მისი ისიც არ იყო ჯამთველი ადამიანი. ამ ტოფი იყო როგორც ვიცით იესადა იკავებს შოგუნის თანამდებობას. 1854 წლის იანვარში ადმირალი პერი ისევ ბრუნდება ტოკიოში, ანუ იედოში. ამჯერად უკვე 7 სამხედრო გემის თანხლებით. ეს თანხის გემები გამოიყურებოდა ძალიან ეფექტურად და შემაშინებით. შავად იყო შეღებილები და აღჭურვილები იყვნენ საკმაოდ თანამედროვე იარაღით. და იმისათვის, რომ გავლენა მოეხდინათ იაპონელებს და ამერიკელებს, მეთიუ პერი როცა მიახლოვდა ედოს, ეგარი ზარპი მისცეს და ამით დაანახეს თუ რამხელა ძალა გააჩნია ამერიკულ ხომალდებს იაპონურ ზაბაზთან შედარებით. და საინტერესო იყო, რომ არ დააცადა ერთ წლის გასვლა პერიმ, იმ ნათლად იმისა, რომ ჩასულიყო თქვა ივნისში, რადგან გაფულს ჩავიდა, იანვარშივე ჩავიდა. იაპონელები, ანუ უკვე იძულებული იყო გარკვეულ პასუხი გაეცათ. ამასთან წინ უძღოდა ის, რომ როგორც კი წავიდა 1859 წლის ზაფხულში პერი, უკვე იაპონიაში დაიწყეს განხილვა ამ საკითხის, რომ რა პასუხი გაეცათ, როცა ამერიკელები დაბრუნდებოდნენ. უკვე თვითონაც ხდებოდნენ, რომ დიდხანს ქვეყანა ვერ გაძლდა, მაგრამ რაც შეიძლება ნაკლები ზიანით რომ გამოსულიყო ამ თულ მდგომარეობიდან. უხუცა საბჭოს მეთაურმა აბე მასაჰირო გადაწყვიტა, რომ ეს შეეტყობინებინა იმპერატორისთვის, რომელიც სიმბოლურ ფუნქციებს ასრულებდა იმ პერიოდშიც. ასევე გაუგზავნა შეტყობინებები სხვადასხვა ფეოდალებს და დაიწყო ერთგვარად გამოკითხვა ქვეყანა გაეხსნათ თუ დაეტოვებინათ კარჩაკელ მდგომარეობაში. გამოკითხვის შედეგად გაირკვა, რომ თითქმის 90%-ზე იყო მომხრეები გახსნისა და მოწინააღმდეგეები. მაგრამ მაინც ჩათვალეს, რომ ქვეყნის გახსნა მაინც ჯობდა, თუმცა ამის პარალელურად დაიწყეს ქვეყნის მომზადება მომავალ სავარაუდო ბრძოლისათვის. ეს ედოს ყურეში გააკეთეს დამატებითი საზარბაზო ფორტიფიკაციები, დადგეს დამატებითი ზარბაზნები და საინტერესო იყო, რომ ამავდროულად აგზავლორი იყო შორნაუსნების ხომალდების შენობაზე, იმის ნებართვა დაუშვეს. გაიხსნა კიდე ამდენ სამხედრო სასწავლებელიც, ანუ ქვეყანა თანთან შეტრიალდა დანარჩენ სამყაროსკენ ფრთხილად, მაგრამ მაინც დაიწყო მზადება ქვეყნის გაფრენისათვის. 1884 წელს უკვე დაბრუნდა პერი. იძლებული გახდა იაპონია, რომ მათთან დაეწერ და დათანხმებულიყო მათ შემოთავაზებას და იაპონია გაეხსნათ დანარჩენ სამყაროს, უფრო ამერიკელებისათვის. საინტერესო იყო ეს პროცესი როგორ მოხდა. თვითონ იაპონელები მიხვდნენ იმპერატორის ბრძანება იყო ამის საჭირო, მაგრამ იმპერატორის ბრძანების გარეშე დათანხმდნენ ამ ყველაფერს და გაფრთხილდა ხელშეკრულება ამერიკასა და იაპონიას შორის. ეს იყო ერთგვარი მეგობრული ხელშეკრულება, რომელიც მოიცავდა ძირითადად 4 მუხლს. ეს იყო ამერიკის გემების თუ საჭიროება ექნებოდა შეეძლოთ იაპონიაში შეესო წყალი, საწვავი, ხეტყები და საკვები. ასევე თუ დაზიანდებოდა გემები და ეკიპაჟს დაჭიდებოდა დახმარება, იაპონია ამის აღმოჩენას თავისთავად იღებდა. ორ პორტში, შიმოდასა და ჰაკოდატეში, ამერიკელებს უფლება მიეცათ, რომ გაეხსნათ საკონსულები და ძალიან საინტერესო იყო მეოთხე პუნქტიც, რომ თუ იაპონია სხვა ქვეყანასთან გააფორმდა უკეთესი პირობების მქონე ხელშეკრულებას, ამერიკაც ავტომატურად მიიღებდა იგივე სარგებელს. ამავდროულად ჩადის ერთლის თავზე პუტიატინი ბრუნდება იაპონიაში და იაპონიას აფორმებს ეგრეთ წოდებულ შიმოდას ხელშეკრულებას რუსეთთან,
რომელიც მიხედვითაც დადგინდა საზღვრები, იაპონიის ტერიტორიად გამოცხადა კუნძული იტურუპი, გეტოროფუს სამხრეთ ტერიტორია, ხო, ანუ ურუპის ზემით გამოცხადა რუსეთის ტერიტორია. დღეს ამ კუნძულებზე დავა გააჩნიათ იაპონიას და რუსეთს. Ну, скажи, сколько сапитхия, сквадро შეგვიძლია ვისაუბროთ ამ. კურილის კუნძულებზე. კურილის კუნძულებზე რაც არის, ხო, კურილის კუნძულებზე. ამას იშველიებენ ძირითადად იაპონელები, პირველ ხეში რომელიც დავდეთო, ის 40 კუნძული, რომელიც დღეს რუსეთს აქვს ოკუპირებული, ამ ხეში კუნძულის მიხედვითაც ცხადია, რომ ეს არის იაპონელთა ტერიტორია და არა რუსების. Ну, სხვა ხეში კუნძულები კიდევ უფრო და უფრო ყარდება მოგვიანებით, მაგრამ პირველ ხეში კუნძულებში ნახეთ წერე ეს ეს კურილის კუნძულის 400 ტერიტორია. შიკოტანი ჰაბომაე და ეს ეტოროპი არის იაპონიის ტერიტორია. და ასე გამოცხადა შიმოდას ჰაკოდატეს პორტები ღია და ასე ნაგასაკი რუსეთთან სავაჭროდ. ამის შემდეგ ხდება ის, რომ 1856 წელს ამერიკა აიძულებს იაპონიას, რომ მათთან გააფორმოს სავაჭრო ხელშეკრულება და აი აქედან იწყება ყველაფერი. აქედან ეს გახდება საბაბი, რომ შემდგომში მოხდეს რევოლუცია ქვეყანაში და დაიწყოს მეიჯის რესტავრაცია. გააფორმეს ამერიკელმა აიძულეს იაპონელებს გაეფორმონ მასთან სავაჭრო კაბალური ხელშეკრულებები, კერძოდ კონსული იყო ჰარისი, თავისუფალ ჰარისი, რომელიც მოთხოვა იაპონელებს შოგუნატს, რომ სავაჭრო ხელშეკრულება გაეფორმონ მათთან. ამ დროს იმპერატორი კომეი იყო მეიჯის მამა. ის იყო ძალიან ანტიუცხოური განწყობის და მას უნდა მიეცეთ გვარ ნებართვა, რომ გაფორმებულ გზავნის ტიპის ხელშეკრულება უცხო ქვეყანასთან. ეს მოხუცესმა ჰოტა მასაიოში მოითხოვა ხელშეკრულების იმპერატორს თანხმობა მიიღო უარი, მაგრამ შემდგომში ეს მოხუცესმა ინაოსუკემ თავისთავად აიღო ყველაფერი და იმპერატორის ნებართვის გარეშე ინიში გააფორმეს ეგზოტიკული იაპონია ამერიკის მეგობრული სავაჭრო ხელშეკრულება და პირობები. გაიხსნა კანაგავას, ნიიგატას, ჰიოგოს, ედოს და ოსაკას პორტები ამერიკელებისათვის. გამოცხადა თავისუფალი ვაჭრობა ამ ქალაქებში. ასევე ამ ქალაქებში, საპორტო ქალაქებში დაიშვა უცხოელების საცხოვრებლის აშენების უფლება, ნუ ამ ამერიკელები გულისხმობა, მაგრამ მათ ეკრძალებოდა თავისუფლად გადაადგილებული იყვნენ იაპონიის ტერიტორიაზე. და ყველა საინტერესო ბოლო ორი პუნქტი. ამერიკელებმა მიიღეს ექსტერიტორიული უფლება და ასევე თავისუფალი გადასახადის უფლება. აი ეს ორი პუნქტი რო განსაკუთრებით მძიმე იაპონელებს თუ ისინი ვერა სამართლებდნენ თქვა და ამერიკა დანაშაულებს თუ რამეს ჩაიდენდნენ უკანონოს და ასევე თავისუფალი გადასახადის უფლება იაპონიას არ შეეძლო რომ ამერიკელებისათვის რამე პროდუქციაზე გადასახადი დაეწესებინა. ამერიკელებ ნებაყოფლობით რასაც ჩათვლიდნენ, იმას იხდიდნენ. Ну, მოგეს ხო, ისე საინტერესოა, იაპონელებსა და ამერიკელებს ფაქტობრივად ერთმანეთთან აი სერიოზული კონფრონტაცია არ მოსვლიათ, ხო, აი ამ პერიოდში. არა, არა, არ მოსვლიათ, არა. ხო. ეს თვითონ ეგარე ზეწოლა სახდებდნენ, უბრალოდ თვითონ ასნებიერებდნენ იაპონელები, რომ ამერიკელებთან ზოლის შემთხვევაში უბრალოდ ეს ედოს დაანგრევდნენ ზარბაზნებით ამერიკელ თავისუფლად ისე რომ იაპონელები ძალიან მცირე ზიანს მიაყენებდნენ. ხა საინტერესო რა არის ცი, ამ პერიოდში შეიძლება ნახსენ იმპერატორთან იმპერატორამდე არ მიდიოდა რაღაცა, ხო, ინფორმაცია მე და მის ნაცვლად ხვები წყვეტდნენ. აი როდის მოხდა ის ჩვენთვის ცნობილი მეიჯის რესტავრაცია, ანუ იმპერატორის აღზევება ისევ ძალაუფლებაში მოსვლა და აი შოგუნის აი რაღაც თქოს ძველი იაპონიის დასასრული. ხო, ეს უკვე თანდათანობით დაიწყო ეს ყველაფერი. საიდან დაიწყო ძნელია სათქმე, ავთვალოთ რა ეს ყველა წვეტი მომენტი რამას გამოიწვია რესტავრაცია. Ну ერთი შეგვიძლია თქვა რა თქვი სავაჭრო ხელშეკრულება ამერიკელებთან. ამ ქვეყანაში გამოიწვია ძალიან ძიმე სოციალური მდგომარეობა. მთელი პროდუქციებზე გაჩნდა დეფიციტი, იმიტომ ნედლი აბრეშუმი გაქონდათ ამ ამერიკელებს, იაპონ და არამატო ამერიკას ან სხვა დასავლურ ქვეყნებს. შემოქონდათ პროდუქცია, რომელიცაც ადგილობრივი წარმოება ვერ უწევდა კონკურენციას, რადგან ისინი ფაბრიკას ახმში დადებოდნენ, მაგრამ ქსოვილები იაპონელები მაინც ჯერ კიდევ ქსოვდნენ ხელით. გადინება მოხდა ქვეყნიდან ოქრო ვერცხლის ამა გარკვეული ინფლაციის შეუწყო ხელი, ანუ ერთ სიტყვით ქვეყანაში ძალიან გაღვივდა
anti-uzhauri ganzkop. Am standard, zane s-a interesat în momentul, iată spre samozda orcel, satsumas, sapiodalus, satsumas, hani, hani, ar iepona de sapiodalus, zahodnen, mokales, etati, britaneli, vajari, Richardson, guaritus, odmasus. Imis gamorum, m-am batit cu argamui, gamom șauna, satsumas, feudalis, șimadus, mimat. Isam fleba samurai, mokales, britaneli. Nu am supreba contat în drumul de samuraevs, adă tu patrucem să agam o hată de dabali clasic cu nedemieni feudali, sunt tot samuraevs, ne și mat, ședlut, tavis plat, moricla de sedamien, am ieponul ca unde blut. Când ești britanic, nu rebeli, cum am pasuhimot hoez, tokugavas șogunat, aștept că este stau și eu în eseni, tokugavas șogunat, uhalis odată, dar o stahlovit, asia te spun tam de compensație ca de HD, magram eu hoed amisa, i-a zis, hoed în Brodishat, da, etc. Uitam, Satsumas, da, în Britanul Gemel Shores, mohta Brzola, da, Satsumas, sa feudalul și arsum samuraiba de feudalima, da, în acestul Ramhela, Zala, Gaci, da, Tanamedru, Shereg, da, Tanamedru Gemel. Da, mohta sa interesa ca Ram. Mihoed Misaro, Richardson, Zgamu, Satsumas, sa feudalul, da, Britanul, da, Pirispre, Bule, Bihune. Dacă e zola, ca să spunem, pe udalim, da, e zola, ce zola, pare că e da, hloba. E britanul s-a scubdat, am cam eu când s-a mult japonez, n-am de, holo, s-a spus, am gădat pe taro, amit pe udalim, tavisi, jari, șeierele, tanamedrove, iaragit, gaier sunt tanamedrove, de sabolot, e s-a spus, s-a pe udalos, samurai, de jari, gaht, tower de sacleni, șogunatis da samhobat. Anu, atasroas, ucui am samuțian tlepsi, esc omei, imperatorul meu, megis mama, ucui zalien, așcara de riada, ecina am de gevuda, tugugavas, sagaro politicas. Da, ithodaro, gaidze binat, ucchoile bi, kvapnidan, da, gaiuk binat, es aratanabari, kabalur, heșicule, magram, mas satavis, amis arabtari zala, gaidzaro. S-a făcut tot ce s-a zis, s-a dublut gaiketim. Maschel, gahmar, vischel, gautul de s-a sumat, ceaușul, gideteti, s-a peudan, s-a sumat, iușul, ceaușul, gideteti, conșiudan, hiroșim, gahmar, pierdura, s-a peudalum. Ai s-a făcut asta, s-a peudalum, gagat, alianci, da, ceaudine, iotoși. Da, i-a dat o idee, ce cum le bata s-a spus, da, a fost dat o idee, ce cum le bata, șogunise, cine am dec, dar s-a spus, da, Švicar, s-a spus, ulu, pe, i se muhtarom, titones, imperator, omi, garda, i-a dat patonebit, i-a dat pavila, cum a tvart stebi, da, i-a dat smere, mi-a dat stave și meji, imperator, mi-a dat ne bata, tot cum e, i-a dat smere, i-a dat sva, asa ke viaris, mi-a dat smere, mi-a dat smere, zbici, realul. În drus, tocmai ca șogunat, dau pirispirda, es, satsuma asta, ce o șuista, materiali, es, cone, spălăsco, sapio de alepi. Sample, da, s-au luat japonide. Nu, m-am de, s-a interesat și orum. Mat Mothoves, șogun sub Adam Gariko. Da, s-a interesat și orum, șogun i-am zis datahta. Da, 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 imperator, da, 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 Gândați-vă că este sabolut, ca e zeu binat, tocmai ca e bis dinastie șogunatidan, da, e binat imperatorul Zueli Zala Opreba. Romelis ma cerchi de naras perioadan, merve sau cundan, gaci. Da, asta imperatorul Tanahali sistema, scoia care e sabcio, romelis ce diodit prezidenti, sabcio sau sabcio lebi, e grețul Sancho, tot havari tandub, biama și ca o, da, e soret Satsumas. Ceaușus, asevet Osa, Fizeni, Ayan Sapodolus, Alianș Opsapodolus, Armat Genis.
მათ გადაწყვეტეს რომ მიუხედავად იმისა რომ 14 ოქტომბერს გადასცა თავის ძალაუფლება უბრალოდ დაუბრუნა იმპერატორს თავის ძალაუფლება ტოკუგავა იოშინობუ მოითხოვეს რომ მთლიანად მთელი მიწები და ქონება რაც კი გააჩნდა ძალაუფლება დაებრუნა იმპერატორისათვის რა თქმა უნდა ამას საბოლოოდ არ დაფთავთა იოშინობუ კიოტოდან წავიდა ოსაკაში თავისი მომხრეები მოიხმო და 68 წლის იანვარში დაბრუნდა კიოტოში ჯარით. და აქ მოხდა კიდევ ერთი ცნობილი ბრძოლა, აი ესე იგი ჰარას თან ერთ-ერთი ყველა ცნობილი ბრძოლა იაპონიის ისტორიაში, ეს არის ტობაფუშიმის ბრძოლა, როდესაც ამ იმპერატორის მომხრე ალიანსმა დაამარცხა ტოკუგავას ჯარი ამ ბრძოლაში. საინტერესო ის იყო, რომ რიცხობრივად უპირატესობა გააჩნდათ ტოკუგავას მომხრეებს, დაახლოებით 1:3-ზე იყო მათი უპირატესობა. მიუხედავად ამისა, ეს ბრიტანელებისგან მიღებული იარაღით და ასე გარკვეულწინააღმდეგობა ჰქონდათ მიღებული მათ უკვე მოახერხეს ამ ალიანსის ჯარისკაცებმა და სამურაებმა, რომ დაემარცხებინა ტოკუგავას ჯარი, რომელსაც უკვე წვრთნიდა ფრანგები. საინტერესო მომენტია ესეც, რომ იოშინობუ რომ მოვიდა სტავეში, ტოკუგავას ახალი მოსული იყო, მან დაიწყო ქვეყნის მოდერნიზაციაზე ფიქრი. და ფრანგებს უხმო, უთვარსნები ვერნი იყო ეს ადამიანი, ვინც ჩაიყვანეს იაპონიაში და ეხმარებოდა იაპონელებს, რომ გაეტარებინა სამხედრო რეფორმა, ფრანგული ყაიდით უნდა გაცვლილიყო იაპონური ჯარი. ეს უკვე გაცვლილი ჯარი ჩართულიყო ამ ბრძოლაში, მაგრამ მაინც დამარცხდა. ნუ აქ არის სხვადასხვა მოსაზრებები, თუ წააგო ეს ბრძოლა ტოკუგავის მომხრეებმა. ერთ-ერთი ვერსია თვითონ იოშინობუ, როგორც კი დაინახა, რომ იმპერატორი იყო რეალურად ამ ალიანსის ტოკუგავის ალიანსის მოწინააღმდეგე ალიანსის მხარეს გადაწყვიტა, რომ ბრძოლა აღარ გაიგრძელებს, მაგრამ მაინც იმპერატორი იყო პატივისცემდა და გაიქცა ამ ბრძოლის ველიდან რამდენიმე კაცი. ნახლავე ძლივს გაასწრო, თქოს აი ამ ბრძოლას ჩავიდა ედოში, დაედევნა მას ეს ალიანსის ჯარი, გაწებებული აღმოსავლეთის ჯარი. და აპრილში მიადგნენ უკვე ამ ედოს, იგივე ტოკიოს და იოშინობუ იმის ნიშნად რომ ის პატივისცემდა იმპერატორს აღარ გაუმართა ბრძოლა ამ ჯარებს და უბრძოლოდ გადასცა ედო თვითონ თავის ნებით ტობუშნე პატიონობაში გადავიდა მაგრამ ისე მოხდა რომ ნაწილი ამ ტოკუგავას მომხრეების აშეგუა მას გაიხია ჩრდილოეთისაკენ გაედევნა მას ეს იმპერატორების საიმპერატორო ჯარი და 1869 ჯერ იყო სექტემბერში აიძულა კამაცუსიხი აიღეს 1869 წელს ჰაკუდატეში ან ოკაიდოში დაატყვევეს ადმირალი ენომოტო ტაკეაკი და ამით დამთავრდა ეს გწდებული ახლო წელს ნახევრი ბრძოლა რომელსაც ბოშინის ომი ეწოდა ეს თვითონ ეს ენომოტო ტაკეაკი იყო ძალიან საინტერესო იმიტომ რომ ეს გაიქცა ჰოკაიდოს თან გაიყო იმ დროინდელი თანამედროვე გემები რაც კი გააჩნდა ტოკუგავებს და გამოაცხადა ეზოს რესპუბლიკა ჰოკაიდოზე. აი რესპუბლიკა თავის პრეზიდენტს არჩენებდა შემო ჩაატარეს, მაგრამ არ დაცათმა და ეს საიმპერატორო ჯარებმა დაამარცხეს. და ამით დასრულდა ქვეყანაში ომი. და აი აქედან იწყება უკვე მეიჯის რესტავრაცია, რადგან დღეს ჩვენ საუბრობთ რა თავარი თემა არის და რა გააკეთა, როგორ გააკეთეს და როგორ მიაღწიეს იმპერატორი იაპონიის იმპერიის შექმნას ინდროიდელმა რეფორმატორებმა შეგვიძლია ამის მერე ვისაუბროთ. კი ბატონო, ეგ არის ხო ძირითადი საკითხი. ყველაზე საინტერესო არის, აი მაგალითად აი სხვა აზიურ ქვეყნებს რომ შევადაროთ, თუნდაც ჩინეთს. იაპონიაში აშკარად უფრო სტრაფი პროგრესი არის, ხო, ამ პერიოდში, ვიდრე იგივე ჩინეთში, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ თითქოს უფრო ადრე გახსნეს ევროპელებმა. უფრო დიდი ხანი დაჭირდა თვითონ ჩინეთს იმის რომ გადაეხარჩა ეს სიტუაცია თუ რა იყო შექმნილი იმ დროინდელი მსოფლიოში და მუშავა იმაზე რომ განვითარებულიყო და იაპონელებმა უფრო მალე წეს ფეხი ამ ყველაფერს. დიახ. ხო, აი საინტერესო ეს მომენტი ძალიან სწორად აღნიშნე, ანუ ჩინელებს დიდი პერიოდი დაჭირდათ რომ გადაეხარჩეს, ხა არ თქვი გადაეხარჩეს ყველაფერი, ალბათ ეს ყველაფერი დაკავშირებულია იმასთან რომ თვითონ ჩინეთს მიერსა თავის სამყაროს ცენტრად. და ისინი ართულიდნენ სხვა ქვეყნის წარმომადგენლებს მე თანასწორად და მოულოდნელი იყო მათ ეს ყველაფერი რომ დასავლეთ სამყარო მარტივად დაამარცხა ჩინეთი და მე თვითონვე გაუჭირდა ამის აღიარება და იმის თქმა რომ თქვა დასავლეთ სამყარო მათზე წინდა
ამის გამო იყო რომ ჩამოვაჩინე თანამას თან დაერთო ეს კაბალოხა შოკოლადი ოპიუმსომები და ეცოს ჩინეთმა ჩინეთი ვერ გამოვიდა ამ მდგომარეობიდან. იაპონელებმა რა ქნეს? იაპონელებმა ამხრივ ძალიან მისაბაძიერია. როგორც კი ამერიკელებმა გახსნეს იაპონია და კაბალოხა შოკოლადი არის მათ ამერიკელებმა, ფრანგებმა, რუსებმა, ბრიტანებმა და ასე შემდეგ მიხვდნენ რომ საჭირო იყო ამ ხეშკულების გაბათილება. და როგორ უნდა გაებათილებინ ეს? პირველ რიგში ეს იყო, როგორც მოწინააღმდეგე ტოკუგავას მოწინააღმდეგე ალიანსმა ჩამოყალიბა იმპერატორმა, პირველ რიგში ტოკუგავები უნდა მოეშორებინათ, რომელიც იყო ამ მდგომარეობის ერთ-ერთი მიზეზი. მეორე ეს იყო, რომ გადაწყდეს, რომ თვითონაც აეშენებინათ დასალური აიდის ქვეყანა. ან როგორც ამბობდნენ, დასავლური ტექნოლოგიები იაპონური სული. ან ეს ყოფილიყო ერთგვარული ქვეყანა და დასავლური ბობოლა სახელმწიფოს გზავსი, ოღონ არ უნდა დაეკარგოთ იაპონური სული. მათ ძალიან საინტერესო ლოზიკი წამოჭრეს აი მეიჯის სიტუაციის დროს. ფუკოკუ კიოჰე. ეს შეიძლება თარგმნოთ როგორც ისე, ანუ დიდარი ქვეყანა ძლიერი ჯარი. თუ გვინდა რომ ჩვენ ამ ძიმედგონა თავი დავიხსნათ, ამისათვის საჭირო არის რომ ჩვენ შეყავდეს ძალიან ძლიერი ჯარი. იმისათვის რომ ძლიერი ჯარი ყავდეს, ამისათვის საჭირო არის რომ ქვეყანაში იყოს ძლიერი ეკონომიკა. იმისათვის რომ ძლიერი ეკონომიკა იყოს ქვეყანაში, ამისათვის საჭიროა რეფორმები და დაიწყოს ქვეყანაში რეფორმების გატარება. ეს იყო ძირეული რეფორმები და ისინი ამ რეფორმებს კი არ აკეთებდნენ, რომ უბრალოდ მოდი ასე გავაკეთე, ასე მომწონს, ეს კარგი ხوار იქ, მაგრამ ცდილობდნენ რომ შეესწავლოთ სოფლის ანალოგები და ის ანალოგები ჩაეტანათ მერე იაპონიაში. მაგალითად, ერთ-ერთი პირველი რაც გააკეთეს, ის იყო რომ თავრობის სტრუქტურის ფორმირება მოხდა 1879 წელს. მოხდა ქვეყნის ცენტრალიზება და მოდელა დაიღეს ამერიკის შეერთებული შტატების კონსტიტუცია. ქვეყანა დაიყო საკანონმდებლობო, აღმასრულებელი და სასამართლო სისტემებად. რაც უმაღლესი წარმომადგენლები ირჩეოდა ყოველ 20 წელიწადში ერთხელ. საერთო ხმი, თქვა თქონდა ქვედელი კანონმდებლობა არჩევდა პრივილეგირებული კლანები როც ისინი ირჩევდნენ, მაგრამ ნუ დაახლოებით მიამგვარეს, ხო? დაიწყო მერე ერთობული მოდერნიზება. გაიყვანეს კინიგზები. მოჯერ მოხდა ტოკიოსა და იოკოჰამას შორის პირველი კინიგზის გაყვანა. ხოლო შემდგომ დაუკავშირდა თმანა სხვა ქალაქებს, მაგათ კობე, ოსაკა, კიოტო და მეორე თელს ქვეყანაში გაიხსნა ეს ხაზები. საინტერესო იყო თუ ჩინეთში ამ კინიგზის მთავარი მშენებლები იყვნენ უცხოური ძალები, იაპონია ამას უარი თქვა. მიხვდი იმისა ბრიტანელმა შეთავაზეს რომ მოდით ჩვენ დაგეხმარებით კინიგზის მოწყობაში, რა თქმა უნდა თავის ინტერესები გააჩნდათ, იაპონია ამას უარი განაცხადა, ერთჩინა სესხი აიღოთ და ამის ხარჯზე გაეკეთოთ თავიანთ კინიგზა. ოღონდ თავიანთი ყოფილიყო. ასევე მოხდა ერთობლივი საფოსტო სატელეგრაფო ხაზების შენებლობა, ისინი თვითონ ინფორმაციის გადაცემა ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ქვეყნისათვის და 1869 წელს, ანუ 1870-ში ხო ჩამოვიდა ტოკუგავა და 69-ში უკვე ტოკიოდან იოკოჰამაში პირველი სატელეგრაფო ხაზი გაიხსნა. ხუთ წელში უკვე ამ სატელეგრაფო ხაზმა მიაღწია ნაგასაკის ჰოკაიდოს. ხო, ნაგასაკიდან შანხაის გავლით ევროპა ამერიკის ერთიან ქსელს დაუკავშირდა. მოხდა საზღვაო გადაზიდვის მიხედვით მახლობელ ქვეყნებთან იაპონიის სანაპირო შორის გადაზიდვის კომპანიის შექმნა. და ეს მიცუბიში კომპანია თუ შეიძლება ვიცით, და ეს სწორედ მაშინ დაარსდა და მას სახელმწიფო ასუბსიდირებდა. და ასე თუნდაც ეს აი ესეთი ნაბიჯებით ისინი თანდათან დაუახლოვდებოდნენ დანარჩენ სამყაროს. ერთ-ერთი საინტერესო რეფორმა. როგორც თავიდან ვახსენე, ქვეყანა ვერ უწევდა კონკურენციას უცხოურ მაგალითად ქსოვილები ვახსენე, ხო? რადგან იაპონიაში ჯერ კიდე არასდროს ფაბრიკა ქარხნები. რა გააკეთა იაპონიის ინდუსტრიალმა მთავრობა? ნუ მაშინ მეიჯის იმპერატორის მოდის თქვა, მეიჯის იმპერატორი იყო ძალიან პატარა ასაკით და ვერერეოდა და არერეოდა და ასკვნები განაცხადება და არც სახელი რომ ჩარეულიყო აქტიურად ამ რეფორმებში. ამას აკეთებდა სწორედ ის საცუმას, ჩოუშუს და ეს უკავშირდა ალიანსს, რომელიც სამხრეთ-დასავლეთ იაპონიდან იყვნენ. აი მათი წარმომადგენლები, ეს იყო საიგო ტაკამორი, ტოშიმიჩი, ოკუბო, კიდო ტაკაიოში და ასე შემდეგ.
ან ეს ინაკეთებ ნამრეფონებს. საფრანგეთიდან ჩამოიტანეს ნიმუშად ფაბრიკა. საქსოვი ფაბრიკა. Და გუნმას პრეფექტურაში გააკეთეს ეს ფაბრიკა. Და იქ ასწავლეს, გადაამზადეს, ქალები იყვნენ დასაქმებულები ამ ფაბრიკაში ძირითადად. ანახეს სხვა იაპონელებს, რომ ნახეთ რა, მარტივად შეიძლება ქსოვილის გაკეთება, ბევრად უფრო იაფად და ბევრად უფრო მეტი რაოდენობის. Და რა თქმა უნდა, ამან მე მოქმედა რაღაც ჯაჭვური რეაქცია, რომ სხვადასხვა რეგიონებში უკვე ნაწილი იაპონიის მთავრობის სუბსიდირებით, ხოლო ნაწილი უკვე თვითონ თავიანთი სახსრებით იაპონელმა ბიზნესმენებმა დაიწყეს ამ ფაბრიკების შენობა, რომელიც რა თქმა უნდა ეკონომიკის გაძლიერებას დაეხმარა. ასევე ძალიან საინტერესო იყო, რომ იაპონიას ჭირდებოდა ამ ყველაფერს გასახორციელებლად ფული, ხო? ამისაც საჭირო იყო ქონება, რომელიც იმპერატორის და რეფორმატორების ხელში მოეყვა თავს. ნაწილი ეს ქონება გაჩნდა, როდესაც იოშინობუ ტოკუგავა და მისი მომხრეები დაამარცხეს. ჩამოართეს იოშინობუ ტოკუგავას ეს ქონების დიდი ნაწილი და მისი მომხრე ფეოდალები, ისე თელი მათ ქონების და საფეოდალების, ეგეთო ჰანების კონფისკაცია მოახდინეს და აი ამ ქონებას იყენებდნენ პირველ ეფონებისათვის. მაგრამ ეს არ იყო საკმარის. და ნახეთ როგორი პატრიოტები იყვნენ მაშინ იაპონიის თავში მოსულები. 1869 პირველ იანვარს კიდოტაკა იოშიმ და ოკუბო ტოშიმიჩი გეგმა დაისახეს, რომ თავად გამხდარიყვნენ მაგალითს მიცემები სხვა დანარჩენი ფეოდალებისთვის და თავიანთი სამფლობელოები და ქონება მიეცათ იმპერატორის თავის ქვეყნის აღშენებლობის გამოყენებით. უпростоრად ბოდიში კი არ მიეცათ, არამედ იმპერატორისთვის დაებრუნებინათ. აი ეს დანიშნულოვანია. არა მიეცათ, არამედ დაებრუნებინათ, იმიტომ რომ 655 წელს დაიწყო ქვეყანაში ტაიკას რეფორმები და მაშინ პირველად იყო იმპერატორი ძალოფია ძალიან წამოიწია ქვეყანაში და იაპონიის არსებულ ტერიტორიებს და ყველა იაპონელი გამოცხადა იაპონიის ქვეშერტუმად. ის გაიხსენეს და ამიტომ ამის საფუძველზე იმპერატორს დაუბრუნეს ქონება. მას მიბაძა თქვა და სხვადასხვა ფეოდალებმა საცუმას ჩოუშუს, ტოსას და ჰიძენის საფეოდალოები და ერთ სიტყვით ივნისში დიდი ნაწილი ამ ფეოდალებისა, ვინც იყო ყველამ დაუბრუნა იმპერატორს ქონება. 25 ივნისს უკვე გამოცხადა იმპერატორს ახალი ბრძანება, რომის მიხედვითაც ვინც არ დაუბრუნა, იმას უბრალოდ ძალით ჩამოართვეს. ანუ ამგვარად იაპონიის ხელისუფლებაში მოიყარა აი ამ ქონებამაც თავი. და დაიწყეს ამის გამოყენება სხვადასხვა აღშენებობის, მაგალითად დაიწყეს ჯარის შექმნა. მაგრამ ვიდრე ჯარ შექმნიდნენ, გაატარა ეგზოტებული თანასწორობის რეფორმა. მანამდე იაპონიაში არსებობდა სხვადასხვა კასტები არა, მაგრამ თანასწორობის ფენები იყვნენ. იყვნენ დიდი ფეოდალები, იყვნენ საიმპერატორო ფეოდალები, იყვნენ სხვილი თავადები, სხვილი სამურაები და მებრძოლები, იყვნენ ჩვეულებრივი მოსახლეობა და მათ არ შეეძლოთ ერთმანეთთან ქორწინება, არ შეეძლოთ ამ გასულ დაბალი ფენების მოსახლეობას თავისუფლად გადაადგილება ქვეყნის ტერიტორიაზე და აერჩიათ სამსახური. და მხოლოდ სამურაების კასტას ჰქონდათ, კასტას და ფენას ჰქონდა უფლება, რომ ეტარებინა იარაღი. აი ამ რეფორმის საფუძველზე ყველა თანასწორი გამოცხადა და დაიწყო ოკუბო ტოშიმიჩი დაიწყო სამხედრო რეფორმა, რომის მიხედვითაც იაპონიაში ყველა მამაკაცი, რომელიც 20 წელს მიაღწევდა, ჩადებოდა სამხედრო სამსახურისთვის ვარგისად. და მათ შორის, ვინცა ჯანმრთელობა ხელისუფლდა და ამ ბოლო პარამეტრებს დააკმაყოფილებდა, ისინი მიყავდათ სამხედრო ბეგარაში. ყველა კი არ მიყავდა, არა მათ შორის გვარი ლატარიასავი თამაშდებოდა და ვინც ისაც მოუწევდა, მას უწევდა მე სამხედრო სამსახურში შესვლა. ეს იყო პირველი დარტყმა აი ამ სამურაებისთვის, რადგან მათ ეს პრივილეგია, რომელიც მათმანამდე გააჩნდათ, იარაღის დარება და მათ მაჩელო ხოლმე და ხოლმე, ამ დროს 60-ანი ჩვეულებრი გლეხიც შეიძლება ყოფილიყო მათი მათ გვერდით. ასევე დაიწყო გზების შენებლობა, რომელიც გადაადგილა ტრანსპორტირება სხვადასხვა პროდუქციის, ნუ რკინიგზა, რა თქმა უნდა, იყო, მაგრამ რკინიგზა უფრო მეტი დრო ჭირდებოდა, მეტი სახსრები ჭირდებოდა და მთელი ტერიტორიას ქვეყანას ვერ მოიცავდა, ამიტომ გზების მშენებლობაც მნიშვნელოვანი იყო ამ კუთხით და კიდევ საინტერესო იყო, რომ
საფეოდალებს შორის არსებობდა ერთგვარი სეკიშოები, რომელიც იყო ერთგვარი გამშვები პუნქტები. ან თავისუფლად ერთი საფეოდალო მეორე საფეოდალოში აშელოთ ადამიანს გადაადგილეს, სპეციალური ნებართვები ჭირდებოდა. ანუ ესეც გაუქმდა, რომ პროდუქციის გადაადგილება მარტივი ყოფილიყო. კიდევ ერთ საინტერესო და მნიშვნელოვან რეფორმას მას ჩატარდა მეიჯის ეპოქაში. ეს იყო, რომ განათლებას მიაქცია ძალიან დიდი ყურადღება. მთავრობამ გამოაცხადა, რომ ყველა იაპონელმა უნდა შეძლოს წერა კითხვა. და ამისათვის ვალდებულები იყვნენ ყველა ახალგაზრდას, ან ბავშვებს მიიღოს სკოლებში განათლება. მაგრამ მარტო ერთი პრობლემა წარმოშეთქე, მრავალი პრობლემა წარმოშვა, ერთი ის იყო, რომ სკოლებს მოსაწყობად თანხები არა მთავრობამ გაიყვა, რომ ადგილობრივი მოსახლეობას ხოვდნენ ამ სახლების გაღებას იძულებით, სავალდებული იყო ეს ყველაფერი და მათ უნდა ეშენდეს სკოლები და ეს ძალიან ძიმე ტვირთა დააწვა მოსახლეობას. გარდა ამისა, გასაკუთრებით გლეხობის ძიმე იყო ის პირობებიც, რომ მათ თავიანთი შვილები, რომელსაც იყენებდნენ მუშაობაში, როგორც მუშახელად, იძულებულები იყვნენ მოეწყოთ ამ შრომისთვის და გაეგზავნა სკოლაში. და ამისათვის მათ როგორც წესი მუშახელი საკლდებოდა. თავობა ეცადა ამის დარეგულირებას, მე ერთ პირობა დაუშვა, რომ ნებაყოფლობით ყოფილიყო ეს სავალდებულო განათლება, ყოფილიყო არამედ უბრალოდ თუ სურვილს გამოთქვა გარკვეული ტერიტორიები, ანუ ქალაქები, სოფლები, თავის ნებით გაეკეთნენ ეს ქალაქები, სკოლები და მე იქ სახელმწიფოს გარკვეულწოდ ხელ შეუწყდა. ამან გამოიწვია მეორე პრობლემა ის, რომ ნებაყოფლობით სკოლა რო აეშენა თავიანთ სახსრებით, აი ესეთი ადამიანებიც ცოტანე იყვნენ იაპონიაში. ასევე იყო მასწავლებლების პრობლემაც, ასევე იყო სახელმძღვანელოს პრობლემაც, დაიწყეს სახელმძღვანელოს უცხოელიდან თარგმნა, ამერიკული წიგნების თარგმნა დაიწყეს, ბრიტანული მასწავლებლები რომ იაპონურისის მოერგოთ, მაგრამ გაუგებარი იყო ზოგიერთი რამ იაპონელებისათვის, მაგალითად ისეთი კულტურული სხვაობები, როგორც ვთქვათ, ბეისბოლი გასვი რამე, ანუ იაპონელი ვეგებულობდნენ ზოგადად რაზე იყო საუბარი. ამიტომ საჭირო გახდა რომ იაპონურ რეალობისათვის მოერგოთ სახელმძღვანელობით. ამ გარკვეულ პერიოდად, გარკვეულ პერიოდის შეფეხები გამოიწვია. თუმცა, როცა დამთავრდა მეიჯის ეპოქა, 1911 წელს იაპონიის 80% შეეძლო წერა კითხვა, რაც საკმაოდ კარგი მაჩვენებელი იყო დამთავრებული ინდოეთის სოფლიოში. და სხვა შორის ამ განათლებამ, როგორც ამობენ, ძალიან დიდი როლი ითამაშა 1904-1905 წლებში იაპონიის მხრიდან რუსების დამარცხებაში. და განათლებულმა იაპონმა ჯარისკაცებმა უფრო უკეთ იბრძოლეს, ვიდრე თქვა განათლებულმა რუსებმა, რადგან იმ წერა კითხვის ცოდნა რუსები ინდოეთის ჯარში ძალიან ცოტანი იყვნენ. კიდე რა შეიძლება გავხსნათ იმ დროინდელი რეფორმებიდან? შეგვიძლია ახსენოთ ასევე სამხედრო რეფორმა ერთი ხრევის, როგორც ვთქვით, რომ ბეგარა შემოიღეს. მეორე მხრი ფრანგების დახმარებით დაიწყეს თავიანთი ჯარის ცნა. ასევე ეს ხო სახმელეთო ჯარები თავდაპირველად იყო ის ბერნი, რომელიც მანამდე ჯერ ეხმარებოდა ტოკუგავას, მე დაიტოვეს ამ იმპერატორმაც იმპერატორის მოხეძალებას და მათაც ეხმარებოდა გარკვეულწლად, რომ თანამედროვე დასავლურ ყაიდაზე გაცნობილიყო ჯარი. მაგრამ მეთის ფახსენოთ, რომ რუსები ეხმარებოდნენ ასე ბრიტანელები საზღვაო ძალების მოწყობაში და საბოლოოდ იაპონელები არჩიეს 80-იან წლებში დაწესისთვის, ან 70 წლის მიწურულს, რომ ანუ ფრანგულ მოდელს ჯობდა პრუსიული მეთოდი. და ამიტომ სახმელეთო ჯარები გაიცნა იმდროინდელი თეთრი სოფლიოში ძლიერი ჯარის პრუსიული მეთოდი, პრუსიული ყაიდაზე გაცნობილიყო, ხოლო საზღვაო ძალები მთლიანად გადაეწყო ბრიტანულ მოდელებზე. ამა გამოიწვია ის, რომ უკვე რამდენიმე 10 წელში იაპონია ერთ-ერთ ბრისხანე სამხედრო ძალად ჩამოყარებდა, არ ამატო შეულო აღმოსავლეთ, არამედ შეულო თქო იმდროინდელ სოფლიოში ზოგადად. საინტერესოა, თუ აი ამ განვითარების სამხედრო რეფორმების და ასე შემდეგ რა ამბიციები გაუჩნდა იაპონიას და თუ ქონდა მას მაშინვე უკვე რაღაც იმპერიული ამბიცია, რომ დაეპყრო გარშემო ტერიტორიები. კი, შეიძლება ვთქვათ, რომ ეს ამბიციები მალევე გაუჩნდა იაპონიას. Ну, პირველი შეიძლება ვახსენოთ ის, რომ ანუ იაპონია დაიწყო პირველი შეიძლება თავის მეზობლებთან ამ ურთიერთობის, ანუ ზოგადად ურთიერთობის მოგვარება. ან ის ამბიციები რომ გაუჩნდა, ჯერ მოდი ერთს ვახსენებ. 1861 წელს იაპონიამ გაუშვა სპეციალური დელეგაცია უმაღლესი პირების მეთაურობით
ის ვაკურატ ამომი იყო, ანუ პრემიერ-მინისტრი არ იყო, მაგრამ დაახლოებით გავს ფუნქციას ასრულებდა ამის ამ ძონო თავრობაში. წავიდნენ ამერიკასა და ევროპაში, რომ მიიღწიათ იმისათვის, რომ ეს არათანაბარი კაბალურ ხელშეკრულებები გაეუქმებინათ. ამავდროულად ადგილზე შეესწავლათ იმ დიდი ქვეყნების მდგომარეობა, ანუ რამ გამოიწვია ამ ქვეყნების ასეთი განვითარება, რომ თესოფლიოს აზიურ სამყაროს ყოველთვაში შიში ზარს ცემდა, ხო? ჩავიდნენ ჯერ ამერიკაში, ამერიკაში ვერ მიაღწიეს ამ თავის მიზანს, მერე გადავიდნენ ევროპაში და ბრიტანეთში ნახეს, რომ ინდუსტრიალიზაცია ძალიან მაღალ დონეზე იყო. ანუ ლივერპულში იყვნენ, სხვა ქალაქებში, ლონდონში ჩაიარეს, ყველგან ეს ქალაქთან ფაბრიკებზე მუშაობდნენ და მიხვდნენ, რომ ეს ძალიან აი ეს წოდ ერთ-ერთი ის გამოც ის ქვეყნები ძლიერები იყვნენ, ის გამო იყო, რომ ინდუსტრია იყო განვითარებული. მერე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო ასევე, რომ პრუსიას ჩავდნენ. პრუსიაში შეხვდნენ ბისმარკს და ბისმარკთან საუბარში ეს რაღაცა მიანიშნა ბისმარკმა, რომ დასავლეთ დიდ ქვეყნებთან მხოლოდ დიდი ქვემეხები ჭრის. შესაბამისად, სამხედრო ძლიერება იყო მნიშვნელოვანი, თვითონ ამას კი ფიქრობდნენ, მაგრამ მართლა შეხვდეს მე კიდევ უფრო დაბრუნდა. პარალელურად, როდესაც ეს ბიუროკრატების დელეგაცია წასული ამერიკა ევროპაში, იწყეს მოგვარებას, იწყეს ურთიერთობას თავის უშუალო მეზობლთან, ჩინეთთან და კორეასთან. 1861 წელს გაემგზავრა იაპონური დელეგაცია ჩინეთში და ხელი მოაწერეს იაპონია-ჩინეთის მეგობრულ ხელშეკრულებას, რომლის მიხედვითაც ორივე ქვეყნის პორტები ერთმანეთთან სავაჭრო ურთიერთობისათვის გამოცხადდა გახსნილად. გარდა ამისა, ეს ხო სულა თანაბარი უფლებიანი ხელშეკრულება და არც ერთი ქვეყანა არ შეგებულდა რაღაცა გარკვეული პრივილეგიით, ან სტარიფო ან სამართლო პრივილეგიებით. აქ საინტერესო მომენტი ის იყო, რომ ეს ხო პირველი ხელშეკრულება ჩინეთის მხრიდან დადებული აზიურ სამყაროს ქვეყანთან, რომელთაც ის თავის თანასწორად აღიარებდა. ან მანამდე ის ჩინეთი და თავს სხვა ქვეყნებზე ზევით გომადა. ამ დროს აღიარა იაპონი თავის თანასწორად. აი ამ დროს უკვე იაპონელები უკვე თვალი მიაპყრეს თავის მეზობელ ქვეყანას, პირველში თვალი დაადგეს რიუკიუ სამეფოს. რიუკიუ სამეფოს, რომელიც ძალიან საინტერესო ვითარებაში იყო, აი ოკინავას პროფექტურას არის დღესდღეობით, აი ეს იყო რიუკიუ სამეფო. ერთის ხრივ ეს ქვეყანა აღიარებდა თავის სუზერენად როგორც ჩინეთს, ასევე იაპონიას, ანუ კერძოდ საცუმას ფეოდალს. ორივეს უხდიდა თანაბრად ხარკს. იაპონელებმა გადაწყვეს ეს პრობლემა მოეხსნათ და ამისათვის გამოიყენეს ის, რომ 1964 წელს, 71 წელს, უბრალოდ იმავე წელს, ტაივანთან ჩაიძირა ამ რიუკიუ სამეფოს ერთ-ერთი გემი, ხოლო ეკიპაჟი ადგილობრივი მაცხოვრებმა დახოცეს. იაპონია ამის პასუხისმგებლობა დააკისრა ტაივანის მფარულ ქვეყანას, ანუ ჩინეთს, ისინი ჩინეთს, და მათ გამოიწვია პასუხი. ხოლო სამხედროებმა გადაწყვეს, რომ სამხედრო ექსპედიცია, ზანჯელი ექსპედიცია გაიგზავნათ ჩინეთში. ჩინეთი, რომელიც ძალიან ძიმოდგომებაში იყო ამ ევროპელებთან ომების შედეგად და კაბალო ხელშეკრულებების მდგომარეობით, ვერ გაუწია და არ გაუწიწინააღმდეგობა იაპონელებს, დათანხმდა, რომ კომპენსაცია გადაეხადა და სამართლიანაცნო იაპონური ჯარის ექსპედიცია ტაივანში. აი ამის შემდეგ გამოიყენა მე იაპონიამ და ამავდროულად ტაივანზე თქონდა ფულში უარი განაცხადა, ტაივანი არ დაუკავებია, მაგრამ მიერთა ეს რიუკიუ სამეფო. 1869 წელს უკვე რიუკიუს მონარქი ვინც უკვე გადაასახლეს საერთოდ ტოკიოში, რიუკიუ სამეფო გააუქმეს და მის ნაცვლად შეიქმნა დღესაც არის ოკინავას პრეფექტურა. ამავდროულად დაიწყო ურთიერთობები კორეასთანაც. მე კიდე 1871 წელს, ანუ დაიწყო ეს ურთიერთობა, ცადეს იაპონელებმა კორეას გაეხსნა. შემდეგ მოხდა ძალიან საინტერესო რა, ვიდრე ეს ივაკურას დელეგაცია იყო ევროპასთან ამერიკას წასული, საიგო ტაკამორი, ეს დაიმახსოვრე სახელი აუცილებლია, აუცილებლად დაგჭირდება ჩვენობა ამაზე საუბარი. საიგო ტაკამორიმ და მისმა მომხრეებმა წამოყენეს ეს იდეა, რომ კორეა დაეპყროთ. კორეა, რომელიც იმ პერიოდში
ატარებდა ასევე იზოლაციის პოლიტიკას. იზოლაციის პოლიტიკას იმდროინდელი რეგენტმა გამოაცხადა ქვეყანა დახურულად, ის მანამ შეეძლო ფრანგებს, ამერიკელებს, კაცრად დევნა კათოლიკებს, ამავდროულად იაპონელებსაც გამოუცხადა ბრძოლა, მაგრამ მან მოუწოდა ქვეყანას, როგორც დასავლეთ ბარბაროსებს ებრძოდნენ, ისევე ებრძოლათ მათთან განხეთ იაპონელები, ერთად ჩაკეტილ პოლიტიკას ატარებდა. და საიგო ტაკამორი მოითხოვა, რომ გაეგზავნათ იქ სადამსჯელო ექსპედიცია და დაეკავებინათ კორეა. და ამისათვის მზად იყო, რომ თავიც გაეწია. ანუ ის ამბობდა, რომ მე რომ მიზეზი რო ქონდეს იაპონიას, რომ მივიდეს, ჩავიდეს იაპონია და დაიწყოს ბრძოლა ადგილობრივ კორეულ ხელისუფლებასთან, მე წავალ, როგორც მისის წარმომადგენელი ხელმძღვანელი, ისე მოიქცევ იქ, რომ გამოვიწვე მათ ბრას და მან შეიძლება საერთოდ ამის გამო მომკლა. და ეს იქნება თქვენი საბაბი, რომ დაიწყო სამხედრო ოპერაცია კორეაში. ან ხდება ხო სადამდე მიდიოდნენ, ან რადონის ფანატიკოსი რეფორმატორები იყვნენ იმ დროს იაპონიის თავში მოსული. საიგო ტაკამორი ეს არ იყო უბრალო პერსონა იმ დროინდელი იაპონიაში. არამედ თავი რეფორმ, ერთ-ერთი თავი რეფორმატორი იყო და ერთ-ერთი თავი დასაყდენ იმპერატორს, რაც მოხდა ეს მეიჯის რესტავრაცია. ის მან შეუთვალა იოშინობუს გადამდგარიყო, ის ერთ-ერთი სარდალი იყო, როცა ედო შეუტო და ასე შემდეგ და რეფორმების ერთ-ერთი სული ჩამდგმელი. ამაზე ალბათ მეიჯის იმპერატორი არ ეთანხმებოდა და მოითხოვა, რომ ის ივაკურა სანამ არ დაბრუნდა ქვეყნიდან, მოდი ამას თავი შევიკავოთო. და ივაკურა დაბრუნდა, ივაკურა მამაც წინადობა გაუწია მის ამიდიას. ერთი სხვა როგორც ამობენ, რამდენი რავალი ვერსია არსებობს თუ რატომ მოხდა ეს. ერთი ის იყო, რომ მათ არ უნდა თავიანთ მეგობარი ასე უაზრო დაეკრათ ამ ბრძოლაში. მეორე ვერსია ის იყო, რომ უფრო ოფიციალური ვერსია ეს არის, რომ მათ განაცხადეს ამ იდეის მოწინააღმდეგეებმა, რომ იაპონია ჯერჯერობით არ იყო მზად, რომ თავი რეფორმები ახალგაზრდულიყო და შებრძოლებოდნენ კორეას. ანუ ჯობდა ჯი ქვეყანაში შიდა რეფორმები ჩაეტარებინათ, ძალიან ქვეყნის ეკონომიკა ფეხს დაეყენებინათ, ჯარი გაედლებ, ხოლო შემდგომში ჩაეტარებინათ გავს ტიპის ოპერაციები. ამან ტაკამორის ყოფილება გამოიწვია და საიგო ტაკამორი პროტესტ ნიშნად ფაქტობრივად წავიდა ხელისუფლებიდან. მოგვიანთ ისე მოხდა, რომ მაინც აიძულა იაპონიამ, რომ კორეას დაესრულებინა სპეციალური პოლიტიკა და ახლოდ იგივენად მოიქცა, როგორც პერი მოექცა შოგუნას. დაემუქრა, რომ დაბომბავდა თუ არ გახსნიდა ქვეყანას იაპონიას ავაჭრებ და კორეაც იძულებული გახდა, რომ ეს პირობები მიიღოთ. ამავდროულად, ანუ კორეაში იკვეთება ჩინეთის ინტერესებიც და ეს ორი ქვეყანა ცდილობს, რომ კორეაზე მოახდინოს ეგარი ზეგავლენა. და მოხდება კიდე ზომი ხო მათ შორის? კი, ამ ზუსტად აი კორეის გამო ხდება ამის გამო ომი. ანუ იმდენად ცდილობენ, რომ ორივე ხელისუფლებამ თავიანთი პოზიციები გაიმყაროს, რომ თავდაცვა პოლიტიკურ ძალებს უჭერენ მხარს. პირველდას დაიწყო 1898 წელს, როცა ოფილმა რეგენტმა დაიწყო აჯანყება. ნუ ეს რეგენტი, რომელიც იყო ანტიუცხოვრ განწყობის, მერი ზრუნდა ხტახდა კანონირი მეფე კოჯონისთვის, მაგრამ ეს ამბიცია მაინც შეჭრა. დაიწყო ამაკაცმა ამბოხება, მას შეუერთ ადგილობრივი მოსახლეობა, ძველი კორეული ჯარებს აჯანყდა და ეს ძირითადად მაინც მოწინააღმდეგეები იყო იაპონელებს. ეს იყო ჯინკოს ინციდენტი. ხელისუფლება ამისათვის, რომ ანუ ეს მდგომარეობა თავიდან აეცილებინა, მოითხოვა ჩინეთის გარ კორეაში გაეგზავნა ჯარი. ჩინეთმა გაგზავნა ჯარი და მასთან დადო არათანაბარი სავაჭრო ხელშეკრულება. საინტერესო იყო, რომ მას დაუნიშნა ასევე საგარეო პოლიტიკის მრჩეველი, ანუ კორეის მთავრობას, მრჩეველი ჭალებში რეალურად იყო მაკონტროლებელი ადგილობრივი პოლიტიკის. ასევე გააგზავნა 3000 კაციანი სამხედრო გარნიზონი. პირობითად, რომ თვითონ ადგილობრივი ხელისუფლება დაეცვა, რეალურად ახლა ხვდებით, რომ ეს იყო უბრალოდ ეგოს ედგვარი ჩინეთის პოზიციის გამყარება ამ ჯარის გაგზავნით. იაპონელებს თავის ინტერესები გააჩნდა კორეაში, იქიდან იგებდა გარკულ სარგებელს, რადგან ვაჭრობდა, შექონდა დასავლური პროდუქცია, შექონდა კორეიდან გაქონდა ბრინჯი და სოიო.
და ასევე ცდილობდნენ თავიანთი ბილი ძალა შეექმნათ იმის ფუკუძავა იუკიჩი, რომელიც ერთ-ერთი დიდი იაპონელი მოაზროვნე, პატრონ და ადგილობრივ სტუდენტებს, ალბათ იმისათვის, რომ სამომავლოდ თავიანთი პოლიტიკის ატარებისათვის გამოიყენებინათ. Ну, инде дайзабам договорება კორეის გამო იაპონიას ჩინეთ შორის, რომ საჭირო გახდა უმაღლეს დონეზე მოხდარიყო ამ პრობლემის დარეგულირება. 1895 წელს იაპონიის თავრობამ იტო ჰირობუმი გააგზავნა ჩინეთში და ტიანძინში დაიდო ხელშეკრულება. იმ დროინდელ ჩინეს პრემიერ-მინისტრ ლი ჰონშანგთან მოლაპარაკების შედეგად. ერთ-ერთი თავი პუნქტი რაც ამ ფეშკულებაში იყო, რომ ორივე მხარე კორეიდან გაიყვანა ჯარებს. და მხოლოდ ძალიან ძნელად დატოვდა სეულში ისი საკუთარი დიპლომატიური მისიების დასაცავად. მაგრამ თუ ქვეყანაში ჰქონდა ისეთ მდგომარეობა, რომ იძლებული გახდებოდა რომელი მხარე რომ დამატებითი ჯარები გაეგზავნა, მაშინ მას უნდა შეეტყობინებინა წინასწარ მეორე მხარესათვის, რომ ჯარს აგზავნა. Ну, ама вот из гапонда Японо-Корея შორის კიდევ ერთ ხეშკულება, როგორც მიხედავთ, კორეამ იაპონელებსაც კომპენსაცია გადაუხადა მანამდე დახოცეს ის იაპონელები ერთად შე ამ ძირა ჯანყების დროს ამ კორეელებმა. და ანუ ძალიან დაიძაბა მდგომარეობა იაპონელებს გამო კორეასთან, ჩინელებს თავისი ურთიერთობები და თავის ინტერესები გააჩნდა. და აი 1895 წელს კიდევ ერთი გარდამტეხი ეპოქა არის იაპონიის თანამედროვე ისტორიაში. როდესაც ფუკუძავა იუკიჩი, რომ ახსენენ, სტუდენტები მიყავდა, ახალგაზრდები მიყავდა კორეაში და სამოულთ ვიზას გამოეყენებინა კორეაში იაპონელ ტერებს გასატარებლად, წამოაყენა თავისი ერთ-ერთი დიდი თეორია. აზიის დატოვების თეორია, და ახლა შეიძლება ასე ვთარგმნოთ. ანუ ამ რაც გულისხმობდა ეს, ამის მიხედვით იაპონიას უნდა ეუარყო აზიის თანამშრომლობა, უნდა გამოსულიყო ჩინეთის და კორეის თანასწორობიდან, ანუ მის მათ გვერდიდან და მის ნაცვლად უნდა გამხდარიყო ისეთი ქვეყანა, როგორიც იყო ევროპა, ამერიკის ძლიერი ქვეყნები. ან მათ რიგშია ჩამდგარიყო და ჩინეთ და კორეის ნამდვილად უნდა გაეტარებინათ ძალისმიერი პოლიტიკა. ან ეს ერთ-ერთი გადამწყვეტი მომენტი იაპონიის თანამედროვე ისტორიაში, როცა იაპონია უკვე ღია დაცხადებს ამბიციებს რომ იყოს ინდროინდელი ერთ-ერთი მოწინავე დიდი სახელმწიფო, დიდი იმპერია. ამასაც თავის ინტერესებს დაიცვა არა მხოლოდ იაპონიაში, არამედ მის სამეზობლოშიც. საინტერესო ის არის, რომ ამ დროს იაპონია ჯერ კიდევ იტანჯება არათანაბარი კაბალური სავაჭრო ხელშეკრულების ქვეშ და ცდილობს რომ მისგან რამენაირად განთავისუფლოს. აი ეს შეიძლება ჩაითვალოს აი ამბიციები როცა უჩდება უფრო იაპონიას, რომ გახდეს თანამედროვე ტიპის დასავლური ყაიდის ტიპის დიდი იმპერია. ხო, აქ უკვე რუსეთის რუსეთთან ომის შემდგომში, ხო, ყველაზე კარგი დადასტურება იქნება იმისა, რომ იაპონია არის უკვე საკმარისი ძალა აქვს აი იმისთვის, რომ ევროპულ სახელმწიფოს ეომოს, ხო. რუსეთის დამარცხება ეს იყო, მაშინ ფურორი მოახდინა ამან, იმიტომ რომ აზიურ სახელმწიფოს აი ახალ ისტორიის პერიოდში არ დამარცხებია არც ერთხელ ევროპული სახელმწიფო და ეს იყო პირველი ნიშანი. თან როგორ, ხო, ოდიშნიკათან, თან როგორმა სახელმწიფო ჩინეს რო გაიგეთებინა, კიდევ უფრო დიდი იმპერია იყო და მან დაამარცხა რუსეთი. პატარა ქვეყანა, რომელიც ხო ჩამორჩენილი განვითარების კუთხით, სულ რაღაც 50 წლით ადრე ომამდე ჩაკეტილ მდგომარეობაში იყო და ამან მოახერხა რუსეთის ანუ ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი სახელმწიფოს დამარცხება, ხო? ამ რუსეთ იაპონიის ომის დროს. თუნდაც ის საკითხი მანდე ისთან რუსეთს მართალია კი მაინც ასე თუ ისე პერიოდში აღარ არის ისეთი ძლიერი სახელმწიფო ანუ ერთი შეხედვით, ხო? ანუ რაღაც პერიოდი კი რუსეთს ჰქონდა იმპერია, რაღაც აღზევების პერიოდი და შედარებით თან მაგ წლებში ზუსტად რუსეთში ხო პირველი რევოლუციური მოძრაობები იწყება, უკვე საკმაოდ შერყეულია. მაგრამ საქმე იმას შეკიდე, რომ რუსეთის ტერიტორია, რომელიც ძალიან დიდია, ხო, სახმელეთო თვალსაზრისით, იმდენად ლოგისტიკური თვალსაზრისით რუსეთს სხვადასხვა თავის ტერიტორიასთან ახლოს ან სადაც ზონებში უფრო უჭირდა ხოლმე ბრძოლა. აი მაგალითად ყირიმის ომშიც, ხო, ლოგისტიკამ რუსულ ჯარს უფრო დაარტყა ვიდრე მოკავშირეებს, რომლებიც ზღვით მარაგდებოდნენ იქიდან და აი იაპონიის ომში იყო ეს საკითხიც გარკვეულწილად, მაგრამ მიუხედავად ამისა მაინც
ძლიერი ფლოტი და არმია ყავდა რუსეთს და არავინ არ მოელოდა ალბათ იმ დროინდელ მსოფლიოში, რომ ეს მოხდებოდა, რაც მოხდა. მაგრამ იქ იყო პორტ არტური და მთელი ეს ცუშიმა და ასე შემდეგ, ხო, ეს ბრძოლები, რომელშიც იაპონელებმა სასტიკად დაამარცხეს რუსები. ცოტშორს ქართველებიც მონაწილეობდნენ რუსეთ-იაპონიის ომში და ვიცით კიდევაც პერიოდის პრესაშიც კი იწერებოდა საქართველოში. ეს ჩემი კვლევის თემა იყო ეს, ნიკა, ანუ ჩემი სადოქტორო აი მას შეეხება. მოგვიანებით რუსეთ-იაპონიის ომში ქართველების როლზე, როგორ განიხილავდნენ ამ ომს, როგორ უყურებდნენ, ვინ მონაწილეობდა, ვინ თანამშრომლობდა ფარულად იაპონურ გაზვერვასთან და ასე შემდეგ. ხო, ეს ძალიან საინტერესო თემაა. იცი რა არის კიდევ საინტერესო? თუ რომელიმე მათგანს თუ აქვს ქართველს დატოვებული რაღაცა ცოტა ვრცელი აღწერა იმისა, თუ რაში მიიღო მონაწილეობა იქ. აა, იაპონიაში, ამ ომში. კი, მემუარული ტიპის არაფერი. აა, ეს მემუარული ტიპის სამწუხაროდ მე ვერ აღმოაჩინე. როდესაც ხო, ძალიან ისე, ხო, ანუ სამუზნე ქონდა აღებული იმ პერიოდში, ვინც კი მემუარები, თემის მემუარები ავიღე. და კითხულობდი რომ რაღაც საინტერესო რამე დამეჭირა. ალბათ გეცნობება ის ისინი, ხო, მითები, ხევსურები რომ სამურაებს ეხმალავებოდნენ იქ და ასე. საიდან მოდის ეს ზენი საინტერესო? ამის გამო მე ხელი გამლანძღეს სოციალურ ქსელში, არაპატრულს კი მიწოდეს, იმიტომ რომ ეს თეორია რაც იქ არის წამოჭრილი, აა, ჩემი აზრით ძტარია. დადასტურებულად ვერ ვიტყობ ძტარია თუ არა, მაგრამ ბევრი ნიუანსი მოცეს ეს ხო, ძტარი და უბრალოდ ლეგენდა. თუ დროგავ შემდეგ წირედი დავწერო ეს რატო ფიქრობ. კი ბატონო, კი ბატონო. ხო, ლეგენდის თანახმად სხვადასხვა ვერსიები ცელდება ინტერნეტში, ერთ-ერთი ვერსიის თანახმად არის, რომ თუ არ თუ ფარაგუჩი ნაკამურა, აი ყველა რაც ერთი იაპონელი ოფიცერი თავის ბიურში იხსენებს ამ ყველაფერს, რომ ვინმე თუ არ თუ ლიქოკელს ახსენებს ქართულ ხევსურს, რომ მას უკვე 20-25 სამურაი 4-ად გაჭრა ხმლითა. და ბოლოს თოფები ჩახოცეს. Ну, сахში ყო გამაგრ. მე ესე ვერსია მაქვს წაკითხული, ამ ვერსიაზე მქონდა კამათი. აა, პირველი რიგში დავიწყოთ, რომ ეს ჰარაგუჩი ნაკამურა სახელი გვარი არ არის, არის უბრალოდ ორივე გვარი. ალბათ ვიღაცამ გამოიგონეს და ნახა და გამოიგონა. მეორე ის დავიწყოთ, რომ ანუ სამურაები, როგორც ასეთი უკვე რუსეთ-იაპონიის ომის დროს უბრალოდ არ არსებობს. ანუ ეს ფენა 70-იან წლების დასაწყისში იაპონელებმა უბრალოდ გააუქმეს სამურაებს, ჩამოართვეს პრივილეგიები, ჩამოართვეს კრისტალების უფლება, ჩამოართვეს ეს პენსია, რაც კონდა, პენსიას არ კონდა, დანიშნული კონდა, ხო, ბრიჯით უხდიდნენ ამ გადასახადებს ხელფას სახით, ესე ჩამოართვეს და ყველა თავი რაც ხო პრივილეგიას კრისტალების უფლება, ესე ჩამოართვეს, მათ გამოიწვიეს აჯანყებები იაპონიაში სამურაებს და 60 წელს 61 წელს ყო ეს სეინანის ომი, აქ სამურებდა მის მერე როგორც ესეთ სამურაი აღარ არსებს იაპონიაში. თუ სამურაებს სულად ქონდა რჩება. გავაგრძელოთ იმისა, თუ სამურაები იქნებოდა მართლაც თუ იქნება შემორჩენილები ამ ბრძოლაში და სამურაები იქნებოდა თავიანთი აბჯრით, უბრალოდ რუსულ ხმას ამ აბჯრის ეს მარტივად გაკვეთა აა, მაგრამ გამარტოთ გაკვეთას ვერ შეძლო, მითონ 4-ად გადაჭრა. არა, მე მგონი საერთოდ არ აღერს ამაზე ხა სერიოზული განსჯა, იმიტომ რომ რუსეთ-იაპონიის ომი 1905 წელია და ისინი სამურაები და ეს ხმლებით ებზვიან ამ ომში, ანუ რუსული არმიაში როგორ ესე პიდაპირ ხმლიანი ისინი წაიყვანეს, ხო, ჯარის გაწევა, ხო, რანაირი სცენაა. ხო, ანუ ძალიან უცნაური რაღაცებია, მაგრამ სამურაები არ იყო ხმით ვერ გაჭრიდნენ. ახლა თან მოკლა ადამიანი და მე ნახეს ალბათ მისი მოწმობა და ლიქოკელი დაიმახსო რა რაღაცა ოფიცერმა ჩაწერა თავის მონათ, ანუ მემუარებში ეს ვეს ჰარაგუჩი ვეს ნაკამურა ცალსაკეთებზე მე იაპონ არქივში ბიბლიოთეკებში ასეთი ვერანდერ ნახე, რომელიც ამაზე ისაუბრდა რომ მე ამ ეგ მომიჩნე. ხო, საინტერესოა, საიდან წარმოიშვა? ძალიან საინტერესო იქნება, ხო, ეს ის თუ ნაშრომში ჩავდები ანაც, მაგრამ უბრალოდ ვერანდერ ვერ დავადასტურე, არ არსებობს ეს რამე. ხო, რა თქმა უნდა, ამ მომენტისთვის ხა ეგ მთლიანად ბევრჯერ შეხოთ მაგაზე, როცა იყო საუბარი, წყაროს ყველა ითხოვდა და საბოროჯოში რა ვინერ გავიდა წყაროზე აბსოლუტურად და შესაძლებელია გამურთულებას რო გაიხუმრა და მე ხოხებდი როგორ არის. კი, კი, ზამხილას ხდება ხო ესეთი ამბები, ხო მithumetes ხსაცა ეს ალენდელონი იმას კითხულობდა ვაჟებშაველას და ახლობი ძგავსი შინაარსი და კონდეს ამასაც ხო მიახლოებით. მოდი ერთი ბოლოს კედაზეც მინდა კიდე გამოხლოყოთ და ნუ ხა მოკლედ აქ გაგვიჭirdება ჩვენ ვრცლა თუ ისა როთა რუსეთ-იაპონიის ომზე, მე უკვე ამის მე იაპონიის იმპერიის გაფართოებაზე, მე
სოფლიო ომებში მონაწილეობა და ასე შემდეგ, ხო, ძალიან ძველი თემაა უკვე. ამაზე შეგვიძლია ცალკე მერე სხვა დროს უკვე ვისაუბროთ, აი თუნდაც მეორე სოფლიო ომზე იაპონია და იმას შემდეგ რაში და ხო, დიახ. ხო, და მაგრამ აი ხა იცი რა, ბოლოს მინდა ერთი ისეთი ცოტა სახალისო საკითხი. ცნობილი ისტორიული ფილმი უკანასკნელი სამურაი, რომელიც თითქმის ყველას აქვს ნანახევისაც ისტორია აინტერესებს და ისედაც ძალიან პოპულარულია, ხო, მთლიანობაში. და ჩემი აზრით ხელიც კი შეუწყო იაპონიის ისტორიისადმი დაინტერესებას. აი ამ ფილმში მოცემული მთელი ეს ამბავი რაც ხდება იქ, რაღაცა სიმართლე გვაქვს მასში, თუ ეს არის აი გლადიატორის ტიპის ფილმი, რომელშიც არის თითქოს გარემო რომაული, მაგრამ დანარჩენი ყველაფერი მოგონილია. მოგონილია. დახუთ გზავსი რაღაცა შეიძლება თქვა. Но первое же имя даётся Америки капитан, რომელიც ჩადის და ეხმარება იაპონურ ჯარს ქართლში, ასთანი არ არსებობს და ფრანგები ეხმარებოდნენ პერიოდში. На, მაგრამ არის მანდ რაღაც, აი, ნახევრად სიმართლეები, რაღაც ნახევრად პერსონები, რომელიც მანდ გამოდიან, თქოს მართლა არსებობენ. თვითონ ეს კაცუმოტო ერქვა თუ არსებობს, ხო, მე იაპონელ თავარ სამურაის. კი, კი, კაცუმოტო. კაცუმოტო ერქვა. კაცუმოტო ყავს თავისი ანალოგი. ეს ყო საიგო ტაკამოი, გას თუ მიახსნა და მე ხო და დაგემახსოვრებინა ეს სახელი და გვა. უბრალოდ რა შესაძლებელი იქ თითქოს ისეა გამოყვანილი კაცუმოტო, რომ თითქოს უფრო არის აი ძველი იაპონიის აი ტრადიციების და მის შემატკივარი და აი მოდერნიზმს არ მისდევს და აი საიგო ტაკამოი ერთ-ერთი იყო თვითონ ვინც პირიქით სოგშოგუნის ჩამოგდებას ემხრობოდა და იაპონიის მოდერნიზაციას. კი, აი საიგო ტაკამოი ძალიან საინტერესო პერსონა, იმიტომ რომ ეს იყო ერთ-ერთი თვითონ სამურაი იყო წარმოშობით. დაცნაო თავის ნიჭის წყალობით გახდა მე ერთ-ერთი ფავორიტი ანუ ამ ანტი შოგუნ შოგუნურ მოძრაობაში იმპერატორების კომეის და იმის რა ქვია მეიჯის შემდეგ ამ ახალგაზრდა პატარა ბიჭის თვითონ ეთახმებოდა რომ ქვეყანაში იყო სამხედრო რეფორმები გატარება საჭირო და თანახმა იყო ის ხდებოდა სამურების კლასი როგორც ასეთი იყო უკვე დრომოჭმული სამურაებს თავიან თხმლები და ის იარაღი რომ დაქონდეს ვაკიდაში და ის დიდი კატანა ხო? ამით ვერც ფრანგებს მოუგებდნენ ძოლას, ვერც რუსებს, ამით ის შეიძლება ვერც კორეელებს ვერ მოეგოთ. და ისეც ასე იარაღი რომ მათ დაქონდათ, ისიც იყო საკმაოდ ძველი და ჩამორჩენილი მით თანამედროვე ანალოგებთან. გარდა ამისა, ისიც მომხრე იყო რომ შეკარებული იყო ქვეყანაში სამხედრო ბეგარის რეფორმა, რომ ყველა მამაკაცო შეიძლება ბრძოლისთვის გამდგარიყო, ყველა გასულიყო ბრძოლისთვის. ის თანახმა იყო ასევე რომ სამურაებისთვის ჩამოერთმიათ ხმლისტარების უფლებაც. ხმლისტარების უფლება, რომელიც ყო თავარი პრივილეგია, რითაც განასხვავებდა სამურაის დანარჩენ სხვა მოსახლეობისგან, ამის თანახმაც იყო. ერთადერთი ანუ რის გამოც მას მოუძა რა ქვია დაპირისპირება თავის მეგობა რეფორმატორებთან იყო ეს კორეის პრობლემა, აი მე რო ვახსენე რომ თვითონ აპირო დასულიყო და თავი შეეკლა, ხო ხომ მიზეზი მიცემოდა იაპონიას კორეას თავს დასმოდა, ნუ ამას ამბენ ზოგიერთი ამბობს თუ დავად იყო და უბრალოდ დარო დუარო სწრილო და ამის გამო მიდიოდა ანაბიჯეს, მაგრამ ნუ ეს სხვადასხვა ჭორებია. ოთხაში ყო ადამიანო წამოჭრა საკითხი. ამის გამო რო არ მიიღო, მე ამას მოყვა სწორედ ტაივანზე ექსპედიცია მალევე ერთ წელში. როცა მან რო არ მიიღო კორეაში ჯარის გაგზავნაზე. ამაზე გმოყოფილი დარჩა თუ ტაივანზე შეიძლება გაგზავნას სამჯოლო ჯარი, რატო არ შეიძლება გაგზავნა კორეაში, იმიტომ რომ ისulda რომ ის სამურაებმა ვინც დაკარგეს შემოსავალი, ვინც დაკარგეს ანუ ის საზოგადოებაში თავის ადგილი, მათ მისცემდა შემოსავლის დამატებითი წყარო. ან პენსიები, რომელიც აღარ ქონდა მას მუდმივად, რაც ყოველ წელს უხდა სახელმწიფო, ძალიან დიდი ტვირთი იყო სახელმწიფოს, რომელიც მათ ჩამოართვეს. ამის ნაცვლად მოდი გაგზავნოთ კორეაში იომონ და იქ მიიღონ თავიანთი ფინანსური სარგებელი. ამ გამოიწვია მათ შორის ეს დაპირისპირება. მე უკვე ყოფილი გახდა და წავიდა სამსახურიდან და მე დაიწყო აჯანყება ამ საცუმას საფეოდალოში. მიზეზი სხვადასხვა იყო, მათ შორის თავი ყოველ ის ბეგარები, სამხედრო ბეგარა, განათლების ბეგარა, სხვადასხვა მიწის გადასახადების ადგილობრივი ვერ უძლებდნენ, დაიწყო აჯანყება და საიგო ტაკამორის ხოვეს ამ აჯანყებაში ჩართვა, აი ცუკამოტოს ხოვებს მე სამთავრობო ჯარებს. ესეც კაცუმოტო ცებძვის, კი, ებძვის, ხო. ებძვის კაცო, ანუ ეს საიგო ტაკამორი როგორც კაცუმოტო. და ახაც ჩანს კაცუმოტოსთანაც და საიგო ტაკამორისთანაც, რომ ორივე დადებითად არის, ხო, გამშოვლ იმპერატორის მათ, რომ როგორც მახსოვს კაცუმოტოს ესეა, ხო? კი, კი, ესეა. მიყოდ მის ებძვის საიგო ტაკამორი ჩასია. საიგო ტაკამორი მაინც გარკვეულწილად შეება იმპერატორის
როგორია მოყარულად როგორი გამოდა პატისცემის იმპერატორს შეულდები მაგრამ ამ აჯანყებას იზოლებით არა მაგრამ ძალიან დიდი ხალხის ვარ ჩაერთო ну მაგრამ დაიწყო შეტევა სამთავრობო ჯარებზე რომელიც გაგოშინას თუ კომამოტოს ციხესიმაგრეში მაგრამ დამარცხდა ამ აჯანყებაში და როგორც კაცუმოტო იკლოს მე თავს ფრესტოს სეპუკს აკეთებინებს ხო როგორც მაგრამ ეხლა ის ნახა და გამოს ტომ კრუზი ეხმარება ხო რომ გაიგეთ სეპუკს თუ სწორად მახსოვს კი დაჭერილები როარია როგორ ხო ანუ მანდაც თვითონ საიბოტა კამორის იკეთებს სეპუკს ოღონდ ამასთან დაკავშირებით არსებობს სხვადასხვა ვერსიებიო მან მართლა გაიგეთ სეპუკუ მოახერხა დაიჭრაო თვითონ მოიკლა თავიო მერო არის ვერსიები რომ მისმა თანხლება სამურაემა უბრალოდ იმისათვის რომ ადგან როგორც ჭეშმარიტ სამურაეს შეეფერება ასე პატივით მოკდარი ყურ დაინახოს უკვდებოდა ეს სეპუკუ გაუკეთეს ან თავის მოაჭრეს და ეს მთელი გაუფატრეს და არის კიდე მესამე ვერსია რომ საერთოდ უბრალოდ მოწნააზეგე ჯარისკაცმა მოკლა ჩეულებს და თავი მოკვეთა და ასე შემდეგ ანუ ეს რაღაც ანალოგიები მათ შორის არის მაგრამ ის რომ მაგ როგორც არის წარმოჩენილი ფილმში მე როგორც მახსოვს თქოს არის ეს სამურაევი და დებით ხარეს წარმოჩენილი ხოლო იმპერატორის მომხრე ხარე უფრო უაყოფით ზმირებთ ხო ასეა როგორც მახსოვს ეს ფილმი რეალურ პირიქით იყო ჩემი აზრით სუბიექტური აზრით სამურაევი იყო ჩამოჩენილი კლასი რომელიც იაპონიის განვითარებას უშლიდა ხელს და აფერხებდა ხოლო სიამ იმპერატორის მომხრე რეფორმატორები და იმპერატორი იყო მოწინავეები, რომელთა თავიანთი მიდგომით, სამშობლოს სიყვარულით და თავდადებით ყველანაირს აკეთებდნენ ისინი, რომ ქვეყანა წინასულიყო. ისინი, ანუ პირად გან, რა თქმა უნდა, იყო რა კორუფციის და თვითგამორჩენის რაღაც შემთხვევების, მაგრამ ის მინიმალური იყო. მათი თავი იყო ეს იდეა. დიდარი ქვეყანა ძლიერი ჯარი და არათანაბარი ხელშეკრულება ქვეყნის განთავისუფლება. ამისათვის ყველანაირს აკეთებდნენ. მიდიოდნენ ევროპაში, იქცავდნენ ეს იტო ჰირობიმი ჩავიდა საერთოდ პოსიაში მერე და შეისწავლა ადგილობრივი კონსტიტუცია გადმოიტანეს იაპონიაში, რომ ნაცი მიცი აზრით ეს კონსტიტუცია უფრო ნათლად უფრო კარგად შეეფერებოდა იაპონურ რეალობას, ოღონდ შეცვალა ისო ქრისტიანობა იყო მთავარი წამყვანი იმდროინდელ პრუსიულ კონსტიტუციის მოდელში. ქრისტიანობა და ნათლად ადგილობრივი რელიგია იაპონურ რეალობას არ ერგებოდა. ამიტომ მან წამოწია თეორია, რომ მისი როლი შეესრულა იმპერატორს. იმპერატორი გახდა ორი ღერძი იაპონული ერის, რომელიც მანამდე როგორც მოგახსენებთ, მეშვე საუკუნიდან უკვე ტაიკას რეფორმებიდან ისედაც იყო, მაგრამ ის ძალა არ გააჩნდა. ანუ ყველაფერს აკეთებდნენ, რომ რაღაცნაირად ქვეყანა გამხდარიყო თანამედროვე. იძლოდნენ თანამედროვე იარაღს. ანუ რატომ მოუგეს ჩინელებს ის ომი კორეის გამო? იმიტომ რომ თანამედროვე შეიარაღება გააჩნდა. ანუ პრუსიელების და პრუსიელთა მოდელზე გაწმენ ჯარი ყავდა. შეერაღება თანამედროვე ქონდა. იარაღი, მაგალითად, გემები რო ავიღოთ, ხო, სამხედრო გემები. ჩინეთს ყავდა ძველი გემები. დაახლოებით 94-ში დაიწყო, სამი 92-ში, 90-იან წლებში ადაწესში გამოშვებული დიდი ძიმე ჯავშნები გააჩნდა კრეისერები. იაპონიას ქონდა 92 წელს ნაყიდი ნანივა, 90 წელს ნაყიდი სხვა ფრეგატები, ჯავშნები სუბუკი იყო, უფრო მანევრებადი იყო. ამიტომ რო კაბაიამა ძალიან მარტივად მოუგო ჩინეთს სექტემბერს პირველ დაჯახებაზე ამ ჩინურ ფლოტს და იძლობ გახდა გაქცეულიყო ჩინურ ფლოტი და დამალულიყო შანდოში. ამერიკას მიადგენ იაპონელები და იქაც დამარცხეს. მანამდე ორდით ადრე მხენიანთან გაანადგურეს სახმანტო ჯარებმა ჩინური ჯარები. ჩინური ჯარები, რომელიც ნუ მანდროს გარს აღარ წარმოადგენდა, მაგრამ მაინც ხო იმპერია იყო, ხო, ამ ხელი ისტორია გააჩნდა, რომელსაც ინარჩუნებდა, ხო, ეს ჩინგის სამეფოს გარე. მაგრამ მარტივად მოუგო. იმიტომ რომ იაპონელებს თუნდაც ყველაფერი საუკეთესო რაც კი მსოფლიოში იყო, აიღოთ, გადაეტანათ იაპონიაში, მოერგოთ თავიანთი რეალობისათვის და ამისათვის ყველანაირი ძალისხმევა გაიღოთ. იმას არნიშნავს ყველა, ხო, რუსეთთან მიმართებაში შეიძლება იგივე ითქვას. რუსეთთან მიმართებაში, ხო, ასე რუსეთანაც ეგრე იყო. ან ამბიციები გააჩნდა, წარმოიდგინე ქვეყანას კი არ გააკეთა, რომ ვაიმე რა ცოდვები ვართ, ეხა დაგვიპყრო იმან ამერიკა, მე მოვიდა რუსეთი იმანაც კაბალოხაში ყო დაგვაგვადებინა. მოვიდა მე საფრანგეთი, ბრიტანეთი და ეს უდგომარ ბაშტა, ვაი, ვაი, რა გეშველება. იქნება რაღაცამ გადაგვარჩინოს, მოდი ვილოცავთ რაღაც ინტერესტო მეტებს ამ ბუდასინაში, რომ იქნება უგიშოთ. არა, დაიწყოს მოძრაობა ამის ძინავდით. მიუხედავად იმისა, რომ არა იყვნენ ისინი ძალიან დაკლემ მდგომარეობაში, ყველაფერი გააკეთეს მოეშორებინათ.
ყველაფერს აკეთებ. რუსეთთან ხო? ხო. კი, კი. გისმენ, გისმენ, კი. ხო, აი რუსეთთან ვავიღოთ. რუსები როგორ უყვებენ იაპონელებს? ანუ ცუდი ნათქვამი, მაგრამ ისინი უძახოდნენ მათ ყვითელ მაიმუნებს. აა და რუსი გენერლები თვლიდნენ, რომ მათი რუსი ჯარისკაცი სუმცირე ჯობდა სამ იაპონელ ჯარისკაცს. და ნიკოლოზი თვლიდა, აა რომ რა ქვია, იაპონიას რუსეთის ომი დაიწყო ხოლდახო იმ შემთხვევაში, თუ კი რუსეთი მოინდომებდა. და არანაირი შანსი არ აქვს იაპონიას რუსეთის წინააღმდეგ გიომოს, და მითხოვდეს გაიმარჯოს. სადაც არა დაგდებდა იაპონელთა მოთხოვნას, რომ ეს ჯარები, რომელიც მას შეყვანული ყავდა მანჯურიაში, ლიაოდენ სახალკუნზე პორტატურის ოკუპაცია მოახდინა, აიძულა ხო რეალურად ჩინეთი ისარგებლა ჩინეთს დაკნინოთ მდგომარეობები და ჯერ ქთამის სახით მოისყიდა ის ლი ჰოჯანგი, რომელიც ხო ქთამით მოისყიდა, რომ კინიზა გაეყვანათ ამ ჩინეთში და გარკულ ქალაქებში აიღოთ იჯარა, მერე ოკუპაციას მოახდინა, მერე კიდე აიძულა პორტატურის 25-წლიანი ჯარი გადაეცია რუსეთისთვის. ამ მოკრივად აჯანყების შემდეგ, ანუ მაინც არ გაყავდა ჯარი, რუსეთი იაპონელ თხოვდა რომ გაეყვანა ჯარი ამ ტერიტორიამდე, და ისმუნდა რომ კორეა იყო რუსული ოკუპაციის საფრთხის ქვეშ. და ისინი თვლიდნენ თუ ჯერტ კორეა მათი ფინანსური ინტერესები იყო წარმოდგენილი ამ კორეაში იაპონელთან, მაგრამ თუ კორეას დაკარგავდნენ, ისინი თვლიდნენ რომ კორეა გახდებოდა იაპონელზე მიბჯენილი მახვილი, რომელიც როდის დააზიანდა იაპონელს კასმა არიცის. ამიტომ ცდილობდნენ დაესროთ იაპონ რუსებისთვის. იქ იაპონელს არ იყო ერთიანობა ამ რუსეთთან ომის შემთხვევაში. იტო ჰიროგუმი, რომელიც თავად იყო თავად პოლიტიკური ძალა იყო იაპონიის კონსტიტუციის ავტორი და პირველი პრემიერ-მინისტრი და ერთ-ერთი დიდი რეფორმატორი იაპონიის ისტორიაში, მას არ უნდოდა რუსეთთან ომი. ისეთ თვლიდა რომ შეიძლებოდა ამ ომში იაპონიას აიღო, მაგრამ იყო ქორების დაჯგუფება, არიტომო ესე ივა ოიამა ივა კაცურა და ასე შემდეგ. ისინი თვლიდნენ რომ უნდა ეომათ იაპონიის ძინავდეგ. მათ დაითანხმეს იმპერატორი, რომ დაწყებულიყო ზაფხულში დაითანხმეს იმპერატორი 1913 წელს ზაფხულში, რომ რუსეთთან ომი მოხდარიყო. და ერთი კიდე საინტერესო ნიუანსი, ეს ომი როდის დაიგეგმა ის პირველად? როდესაც ჩინეთი დაამარცხა იაპონია, მას ჩამოართვა ლიაოდუნის ნახევარკუნძული და რუსეთმა მოიმხრო საფრანგეთი და გერმანია, და იაპონიას უკან დააბრუნებინა ეს ჩინეთისთვის ეს ტერიტორია, და სანაცვლოდ 30 მილიონი ტაილი გადაუხადა კომპენსაციის სახით ჩინეთმა, იმისათვის ეს ტერიტორია დაიბრუნა. მაგრამ საინტერესო ის არის, რომ ძალიან მალევე იაპონია რუსეთმა უბრალოდ ეს ტერიტორია წაართვა ჩინეთს, რომელიც ფული გადაახდებინა. თუ მას ინტერესები იყო, გაუყენა პორტებს გემიდიოდა. აი სწორედ აქ დაიწყო პირველი ანტირუსული, პირველი და ერთ-ერთი თავი ანტირუსული პოლიტიკის დაწყება იაპონიაში, და დაიწყეს ძალება სამაულთ რუსეთთან ომისათვის. და ეს 1904 წელს თებერვალში მიიყვანეს კიდე თავი მიზნამდე. თავს დაესხა, ხო, ვიზით რომ იაპონია დაესხა თავს რუსეთს დაპირიქით. ინან მოროდნელი იყო, რომ კი იყო ყველავდა და ამ ბრძოლის დაწყებას, მაგრამ მაინც ეგონათ რომ უბრალოდ ბლეფი იყო და იაპონია ვერ გაბედავდა ამ ხნ იმპერიის წინააღმდეგ თავისი ჯარების გაყვანას. მაგრამ რა გინდა, ხო, ან პორტატუში ამოკეთა ეს რუსული ფლოტი, წყნარი ოკეანის ფლოტი, რომელიც საკმაოდ აი კარგი გემები თქო წარმოდგენილი ეს თანამედროვე გემებიც ყავდა, მაგრამ ეს ტოგო, რომელიც ხო არ ბრიტანელი მაგოს როგორც უძახოდნენ მას აზიის ნელსონი, ძალიან მაგარი სარდალი ამოჩნდა, ჯერ ამოკეთა პორტატურის ნავსადგურში ეს რუსული ფლოტი და გაუადვილა იაპონიას, რომ ჯარები გადაესხა დამატებით ამ პორტატურის მმართულები და კორეაში და მანჯურიაში. დაამართეს იქ ბრძოლებში, ჩაუძირეს მთელი ეს ფლოტი, ანუ პორტში მოქცეული ფლოტი, ახლა სამეს დაღების შემდეგ დაბომბის ქვეშ მოყვნენ რუსები და ვერაფერი აღარ უშველეს. დაეცა ეს ციხესიმაგრეს, მერე მოყვა მას მალევე მუკდენი ბრძოლა მარტში, და იქაც კუდი თქვა ასრულეს იაპონელებმა კუროპატკინის ჯარებს და გააქციეს, ხო, ეს ციხეში. და ამის გვირგვინი იყო ცუშიმას ბრძოლა, საზღვაო ბრძოლა, ხო, მოდიოდა ორი ესკადრა, მოდიოდა ხო მეორე და მესამე ესკადრა, და სწორად გათვალა ტოგო, გენიისი სარდალი იყო, სად გაივლიდა ის გათვალა, და ბრძოლის ტაქტიკაც სწორად შეარჩია. მოწინავე გემები ყავდა ამ როჟესტენსკის, ამ რუსეთის ადმირალს ესკადრის სათავეში, ანუ ჯავშნოსნების რაოდენობით აღემატებოდნენ იაპონელებს,
მაგრამ და დაიცოთ პირველ რიგში იაპონელმა ალყა დაარტყეს რომ დამოწინავე გემებს და ცოლა დაიწყოთ ვარ ძალიან მალე ჩაძირეს ესენი. აი და ერია მე ფლოტი ეს როჟესტენსკი გაიცა პატარ ნამოსნით მე ეთყვე ჩავარდა მეორე ადმირალი იყო ნებოგატომის ჩააბარა სარდლობა ის მეორე დილი ჩავარდა ტყვეთ და სათითაოდ გამოიჭეს ეს გემები და ზოგი გამოჩადეს ზოგი დღისით ზოგი უბრალოდ ალფათა ჩაიგდეს და ყოველ სამა გემა გაჭირებით მიაღწია ვლადივასტოკს სადაც მიდის და შორის ვლადივასტოკის დაცვის ხელმძღვანელი და გიორგი ყაზბეგი რომელიც ახალ გადაყვანილი იყო იქ ძალიან საინტერესო ფაქტია ქართველი იყო ასე მნიშვნელოვან პოსტზე ასე მნიშვნელოვან ომის დროს დაიწყო იმპერია დაამართა იაპონია და მეორე გავლენა მოახდინა ზოგადად როგორც ამბობენ დანარჩენ სოფლიოს მათ შორის აი განდის მოძრაობა რომ დაიწყო ინდოეთში მოგვიანებით ან ერთად მაგალითად წერილი ეს ქონდა აღებული რომ თუ იაპონია მოახერხა დიდი რუსეთის იმპერიის დამარცხება რატო არ შეუძლია თქვა ინდოელებმაც გამოახდინონ იგავსი და იბრძოლონ ბრიტანთა წინააღმდეგ თქვა მეთოდები გასხოვდებოდა იაპონელები ძალისმიერად იბრძოდნენ ხო რომ განდის იდეა იყო პირიქით რომ აა შეუძლებლად მიეხეთ ამ მიზნს. მაგრამ ყოიყო ეს იდეა იაპონიის მიერ რუსეთს დამარცხვა გახდა მის თავარი ინსპირაციის წყარო. ან ესეთი ქვეყანა იყო. იმ იაპონია ჩემი ეს არის ერთ-ერთი მისაბაძი მაგალითი აა მეორე დონის ქვეყნებისათვის რომ თუ გინდა ჩვენ გავხდეთ აა ძლიერ ქვეყანა ვაშენოთ აა უნდა პირველ რიგში ჩვენ თავზე ვიმუშაოთ და ჩვენს გავხდეთ ძლიერ ქვეყანა. ან ის კი არა ვიღაცამ გავხდეთ ძლიერ ქვეყანა. ანუ ჩვენ თვითონ გავარდთ ყველაფერი რომ ავაშენოთ ძლიერ ქვეყანა. კი, კი, ფორმის საშუალებით, ხო. თუ იაპონიამ შეძლო, რომელიც უკვე კარჩაკეტილი, მიდრომდე სოფლი კიდევ უფრო განსხვავდებოდა, ვიდრე თანამედროვე სოფლი, უფრო რთული იყო ამის მიღწევა, ხო? თავისი მწირე რესურსები, რომელიც არ ქონდა, არ ბუნები რესურსები, არ საჭირობა ქონდა განვითარებული, რომ ამის საფუძველზე ფული გაეკეთებინა და ის ოქრო ვერცხლიაც გააკეთა ქვეყანაში. ამ 1894 წლიდან თანათან დაიწყო ქვეყნა გაზიდვა და დიდი ეკონომიკური პრობლემები გამოიწვია იაპონიაში. ამის მიუხედავადაც 50 წელში იმხელა ქვეყანა შექმნა, რომელიც ჯერ ჩინეთის იმპერია დაამარცხა, კორეის კოლონია შექმნა, რუსეთის იმპერია დაამარცხა და შემდგომ პირველ მსოფლიო ომში გამარჯვებულთან ხარეს აღმოჩნდა და კიდევ უფრო დიდი იმპერია ჩამოყალიბდა, ისეთი იმპერია ჩამოყალიბდა, რომ 1851 წელს საერთოდ ამერიკას დაესხა თავს. ან ერთ საუკუნეში ამერიკას დაესხა თავს იქით. თუმცა ამას მე ისეთ შედეგები მოყარო, ამას კიდევ დიდი ცვლილებები მოიტანა საბოლოო ჯამში იაპონიის ისტორიაში, რაც კიდევ ძალიან ისტორიაა. ეს საკეთება, მაგრამ ბრძოლის საწყის ეტაპზე, ვიდრე მიდვეის ბრძოლა მოხდებოდა, იაპონია ხო წამყვანი იყო ამ ამერიკელთან ბრძოლაში და ბრიტანელთან ბრძოლაში. კი, მე ამერიკამ თავისი პროტით გადატეხა მთლიანობაში. ხო, გადატეხა, ნუ თვითონ იაპონელი ადმირალიც ესე. ოსოროკო იამამოტო იყო თვალსები. თავიდანე ამბობდა წინამდე კი იყო ამისი რომ ჩვენ მაქსიმუმ 6-ზე გავწევთ რა. 6-ზე გავწევთ და მე მაინც წავაგებთ, მაგრამ ნუ ვერ წავიდე ხა კორეის ძალა. ხო, ნუ ყოველ შემთხვევაში იაპონიას ეყო ამბიციაც და გათვლაც იმისა რომ აი შეეძლო ამ ხელა სახელმწიფოს წინამდე ბრძოლა რომ დამოიწო კიდევაც საბოლოო ჯამში ესეს მიუთითებს მაინც იმაზე რომ იაპონიის იმპერია იმ დროისთვის ნუ აზიაში ყოველ შემთხვევაში იყო კონკურენტო ძლიერი ქვეყანა. დიახ. ხო კონკურენტო ძლიერი ქვეყანა იყო. ჯერ პირველ სოფლიოს რო ავიღოთ, ხო? გერმანიის კოლონიები რა ჩანდუში ქონდა და ძალიან მარტივად წაართვა მას. ხო, ნათალია გერმანი დაკავებული იყო ევროპაში ომით, მაგრამ იქ ხო წაართვა ძალიან მარტივად, ეგეც ხო აღსანიშნავი ფაქტია, რომ გაუბედა გერმანიას და წაართვა. იბეთო. აა მოკლედ მე მგონი ძალიან ბევრი ვისაუბრეთ, საინტერესოდ მეც ბევრი რამე ახლები შევიტყვე. მედია ჩემი სპეციალისტებისთვის იქნება საინტერესო ეს საკითხი, მე რა შემდგომში ვეცდები რომ კიდე დაუბრუნდეთ გარკვეულწილად იაპონიას. აი ჩვენ მაგალითად არის ჩინეთში რომ ჩავიწერეთ, ქონდა კიდე დამატებითი მე ეპიზოდი, ხუთი კითხვა ჩინეთში, ესეთი სახელი რქვას, რომელშიც დამატებით საკითხები, რაც ესეთი საინტერესოა ისტორიული თვალსაზრისით, იქნება პოლიტიკური, განვიხილეთ იქ და ესეთ მსგავს კონტექსტში შეიძლება თუნდაც იაპონიას გაგეთ. თუნდაც კულტურული თვალსაზრისით, ხო, ხა ორივენი მეც და ჯაბაც სუმოს გულშემატკივრებიც ვართ, ვადევნებთ დიდი გულშემატკივრებით. ხო, ვადევნებთ თვალყურს, თუ რა ხდება, იმიტომ რომ ეს სპორტიც გარკვეულწილად იაპონიის აი ტრადიციების და ისტორიის ნაწილია. აი ესე ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია, რომ იაპონია არის კიდევ ძალიან საინტერესო მიქსი აი ორი რამისა, თანამედროვე მოდერნ, ყველაზე მოდერნისტული სახელმწიფო ერთის შეხედვით, მაგრამ ამავე დროს არის ძალიან ძველი და ძალიან თითქოს
რომ უჭმული ტრადიციებისაც ბევრი ისევ შემომნახველი დღემდე და ეს ორი რაღაცა ორი ერთდროულად არის წარმოდგენილი ხოლმე ერთ კონტექსტში, რაც გარკვეულწილად კიდე უფრო საინტერესოს ხდის ფილოსოფიაში ამ ცივილიზაციას მსოფლიო კულტურაში და თან ამავე დროს აქვს შესანიშნავად უკეთებს პიარს ამ ყველაფერს, ანუ აქვს შესანიშნავი ფილმები, აქვს კარგი ანიმეები, თუ იქნება თუ ასე, ყველაფერი რაც პოპულარული ხდება შემდგომში მსოფლიოში. Ho, da, amitomats am putritsas mnishnovania is, rom vitsodet mis shesakhep, rats sheleba meti realuri istoria da is tu ra ari mis ukan da ara marto is, rasats maze ekranaze gvachvenebe, ho, zogadet ama tu saketstan dakavshirebit. Moglet zalen didi madloba stumrobistvis da maol epizodamde davchitobot. Didi didi madloba piriki tken, Nika, zalen zainteresuo khoda gamoguda megoni, imedia chvens menetsats moetsvaneba chven drevandeli saobash. Ce momal, și bătăni și vedeți sau tot nu cultura aspecte bze, se rogăți aia care vor fi, eu cred că mi se arăt tânăr mă dărcule până, tavis cărsul de cultură patrice, n-am dulă dăsia, metoni e până și dite lips, chiar obi da ei au vreo dreptură doar să budeam cu lapis, tânăr mă dărcule până ce co, avem tradiție să patrice unde, ei cu zălian conservatorul mi-a gămă bira, să câte trebuie mai amas tânăve, ei cu zălian moținăve inovație, ai am cu lapis gura chestia ce întris. იგი გამოცანა იყო ხოლმე, რა როგორ ახერხებს. ჩვენთვის გაკვირწილად რაღაცა სხვა სამყაროსავი არის თითქოს, იმენაც შორს არის რა. მიდგომები ზოგადად ქვეყნის სამყაროში სამხალხო პოზიცია, ოჯახის მიმართ, საზოგადოების მიმართ, კულტურის მიმართ მკვეთრად განსხვავდება ევროპის და კი, კი, აბსოლუტურად სხვა მოტივაციის ხალხია ზოგადად და განსხვავდება ნამდვილად. მოკლედ, გემშვიდობებით, მენელები კიდევ ერთხელ. Da, apropo, nu am zis, nu am zis.